დილამშვიდობისა დღეს 1 მაისია და დილის გადაცემა განთიადის სტუდიიდან კახა მიქიაშვილი და რუსუდან გეჯაძე მოგესალმებით, ყველას ხალისიან და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მოგესალმებით პატრიციულო ტელემაყურებლება, 1 მაისია, მაისი ყოველთვის განახლებასთან, გაზაფხულთან ასოცირდება, ჩემთვის მაგალითად ძალიან საყვარელი თვეა და გისურვებთ, რომ თქვენ სასიამოვნო წარმატებული დღე, თვე და წელი გქონდეთ, ბუნებრივია. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები და რა სიხელავთ ბუნებრივია ანონსით გაგაცნობთ, თუმცა მანამდე მოგახსენებთ, რომ დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს და მოიხსენებს შემდგომ წმინდანებს: ღირს ბასილის, ღირსი გრიგოლ დეკაპოლელის მოწაფეს ღირს იოანეს, ასევე ქალკიდეკელი ეპისკოპოსს ღირს აქვსენტის და მოწამე იოანე ახალს. შეგეწიოთ წმინდანების ხსენება, მათი მეოხება უფლის წინაშე. და რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, თუ ვინ იქნებიან დღევანდელი გადაცემის სტუმრები და რაზე ისაუბრებენ, ბუნებრივია, რა იქნება თემები, სულ რამდენიმე წუთში სტუდიაში შემოგბრძანდება რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან მდებარე წმინდა პანტელეიმონ მკურნალის სახელობის ტაძრის გულსახური დეკანოზი გიორგი კიკვაძე. ჩვენი თემა იქნება რელიგიური ლიტერატურის გაცნობის აუცილებლობა. და ჩვენი მომდევნო სტუმარი იქნება გიორგი მაღრაძე, თამბაქოს კონტროლის ალიანსის წარმომადგენელი, როგორც იცით, დღეს კანონი შედის ძალაში, სადაც აკრძალული იქნება დაწესებულებებში, დახურულ შენობებში თამბაქოს მოწევა და სწორედ ამ თემას გავშლით ჩვენ სტუმართან ერთად. 27 და 28 აპრილს თეატრალურ უნივერსიტეტში ცეკვის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი სტუდენტური ქორეოგრაფიული ფორუმ ფესტივალი წერფსიქორე ჩატარდა. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები იქნებიან საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დრამის ფაკულტეტის ქორეოგრაფიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ასოცირებული პროფესორი ქალბატონი ეკატერინე გულიაშვილი, ფესტივალის იდეის ავტორი და ასევე ასოცირებული პროფესორი ანანო სამსონაძე. და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდება საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის სტუდენტი მარიამ პაპაშვილი. ჩვენ თანამედროვე ლიტერატურული პროცესებისა და ქართული ენის შესახებ ვისაუბრებთ. საინტერესო გადაცემა გელოდება წინ, ასე რომ ნუ გადაერთავთ, დაიწყეთ დილა განთიადთან ერთად, შეიქმნით სასიამოვნო, საინტერესო მრავალფეროვანი განწყობა და ბუნებრივია დღეც უფრო წარმატებული იქნება. მცირე ვიდეო ჩანახატი შევთავაზოთ და ჩვენ ძვირფას ტელემაყურებლებს და უკვე მოძღვართან ერთად შემოგიერთებით, ასე რომ ნუ გადაერთავთ. ლოცვები სამშობლოსათვის, სახელითა მამისათა, დაზისათა და სულისა წმინდისათა. მე მინდა დავულოცო ჩვენი ჯარი, დიდი და მრავალი განსაცდელი ხვდა ჩვენს ჯარს და მათ ღირსეულად დაიტანეს ეს ყველაფერი. მე მოკვდე თქვენზე უძინა, მე მივიბაროს ვიწავა, ოგოდნუ დახმობდიმ ჯოსა, რაც კი ჩვენგან მაიწავა, ოგოდნუ დახმობდიმ ჯოსა, რაც კი ჩვენგან მაიწავა. და დღეს ჭირდება მათ გამხნევება და სულიერი გამაგრება და ღმერთმა მისცეს ეს სიმტკიცე და ძლიერება.
გზავნობა ჩვენი გადაცემა ყველას კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგესალმებით და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს თბილისში რესპუბლიკური საავადმყოფოსთან მდებარე წმინდა პანტელეიმონ მკურნალის სახელობის ტაძრის დოლსახური დეკანოზი გიორგი კიკვაძე. დილამშვიდობისა მამო დაგულოცეთ. დილამშვიდობისა. ჭეშმარიტად აღდგა. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ვფიქრობ საინტერესო თემაზე გსურს ვისაუბროთ. ყოველდღიურ ვცდილობთ ბუნებრივია მოძღვართან საინტერესო თემები შევარჩიოთ, საჭირო და აუცილებელი ჩვენთვის, მოსახლეობისთვის, მრევლისთვის და დღეს გვინდა ვისაუბროთ რელიგიური ლიტერატურის გაცნობის აუცილებლობაზე. ამაზე არაერთხელ გამოხვილებულა ყურადღება ჩვენთან საუბრებში, ქადაგებებში. რამდენად აუცილებელია, რომ გარდა იმ დაუშვათ წესებისა, მარხვა იქნება, აღსარება იქნება და როცა ეძიებს ქრისტიანი გზას, ლიტერატურა, რელიგიური ლიტერატურა წმინდა მამათან მოძღვრება დარიგება ამ ყველაფრის წაკითხვა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის. მოდით ცოტა თქვენს ნებართვით ჩორიდან მოული კითხვაზე პასუხს, რომ უფრო ნათელი იყოს. არაერთხელ აღვნიშნავს თქვენს ეთერშიც, პირად საუბრებში, ქადაგებებში, რომ ქრისტიანის ცხოვრების მიზანი არანაირად არ არის არც ხსენებული თემა, რასაც თქვენ გვსაუბარი, რელიგიური ლიტერატურის გაცნობა. შეიძლება გაუკვირდეს მაყურებელს, არც მარხვა. არც ლოცვა. არც ყველის საქმის კეთება. კი, აი ამაზე ვისაუბრეთ, თითქოს აი ამ თემის გაგრძელება არის ახლა დღევანდელი თემა. მაშ რა არის ჩვენი ცხოვრების მიზანი? ჩვენი ცხოვრების მიზანი ერთი სიტყვით შეიძლება იქნას გამოხატული: განღმრთობა, ანუ თეოზისი, ანუ უფალთან ერთად ყოფნა. მაგრამ როგორც წინა შეხვედრისას აღვნიშნეთ, ყოველივე ეს შეუძლებელია, ფიზიკურად შეუძლებელია მარხვის, ლოცვის, quelის საქმეების და სხვა კიდევ რაღაცების გარეშე, აი რაზეც დღეს ვსურს საუბარი. მოდით ჯერ შევეცადოთ დავანახოთ მაყურებელს, რომელმაც შესაძლებელია ეს ისეც იცის აქამდე, მაგრამ ერთად გავიხსენოთ. თუ რა საჭიროა რელიგიური ლიტერატურის გაცნობა? აი ვთქვათ, რა საჭიროა ის, რომ ადამიანმა მორწმუნემ ელემენტარულ დონეზე იცოდეს ქრისტიანული თეოლოგია. მოდით მოვიყვანოთ ესეთი შედარება. აი ვთქვათ, ჩვენ მივემგზავრებით ერთად სადღაც, კაბადოკიაში ახლა ვქონდა ხო მაგას საუბარი. და მივდივართ მანქანით. ჩვენი მიზანი არის დანიშნულების ადგილზე ჩასვლა. გზაში რას ვაწყდებით? საგზაო ნიშნებს, ხო? მიმთითებელს, ამკრძალავს, სხვას და სხვას და სხვას. ჩემი მიზანი სულაც არ არის ის, რომ ეს საგზაო ნიშნებს უყურო. ჩემი მიზანი არის ის, რომ კაბადოკია მოვილოცო და ამით სიხარული მივიღო. მაგრამ მე თუ ეს ნიშნები არ ვიცი, იქამდე ვერ ჩავალ ფიზიკურად, ხო? აი ეს დანიშნულება აქვს რელიგიური ლიტერატურის გაცნობას. უფალთან დაახლოების, კი ბატონო, უამრავი შემთხვევაა და განხრთობის, როდესაც ადამიანმა წერა-კითხვაც არ იცოდა, ხო, მოციქულები, მათი უდიდესი უმრავლესობა, თუმცა იყვნენ მათ შორის ისეთები, რომლებიც განსწავლული იყვნენ. საერთოდ არ იცნობდა რჯულს, ხო? საიდან დაცონა თელეცხოვრება, მებადურები იყვნენ და ეს იყო მათი ხელობა, მაგრამ ვიცით, რომ უშუალოდ სული წმინდამ განაბრძნო ისინი. მოდით ავიღოთ მარიამ ეგვიპტელი, რომელიც ასევე ისეთი ცხოვრების წესით ცხოვრობდა ეს ქალი, რომ შეუძლებელია ხა რა წიგნიერებაზე უნდა ყოფილიყო ლაპარაკი, ხო? მაგრამ შემდეგ ხვდებით მის ცხოვრებაში მომენტს, როდესაც ის მამა ზოსიმეს შეხვდება, ჭვრეტის უნარი აქვს მინიჭებული და მან ზუსტად იცის ამ ადამიანის ცხოვრება. მაგრამ თუ კი ჩვენ, მოდი მე ჩემ თავზე ვიტყვი, არა ვარ მზად იმისათვის, რომ ყველაფერი დავტოვო და 40 წელი უდაბნოში გავატარო, თანაც 2 წელი პური წავიღო. ხო. და მე ამისთვის ნამდვილად არ ვარ მზად. მაშინ კეთილი უნდა ვინებო და გავეცნო თეოლოგიურ შრომებს. რატომ? იმიტომ რომ იქ სადაც არ არის ჯანსაღი რწმენა, შეიძლება ვინმეს გაუჩნდეს ამის კითხვის ნიშანი, რომ რაში მჭირდება მე ამის კეთება? გვჭირდება. აი მაშინ გვჭირდება, რომ სადაც არ არის ქრისტიანული სწორი, მართებული მოძღვრება, იქ აუცილებლად ხდება ამის ჩანაცვლება ან ცრუ რწმენით, ან კიდევ უარესი, ერეტიკული მოძღვრებით. აი ძირითადი მიზანი, აი მიზანი თქვენ ასე შემეკითხეთ, არა, არის ორი. პირველი, რომ თუ კი ჩვენ გვინდა დანიშნულების პუნქტამდე მისვლა, აუცილებელია ვიცოდეთ ის გზა, რომელიც მიგვიყვანს ამ დანიშნულების პუნქტამდე და ამ გზაზე არსებული მიმთითებელი ნიშნები, რომელიც შეიძლება სწორედ სწავლა მოძღვრებით ნაწილ შევადაროთ ქრისტიანული მოძღვრებისა, ხო? და მეორე, თუ კი არ გვეცოდინება ქრისტიანული მოძღვრება და მე ნამდვილად არავის არ მოუწოდებ, რომ თეოლოგიური ტრაქტატები იკითხოს და ძალიან ეს თქვა შეიძლება პროფესიით ვინც თეოლოგია იმან აკეთოს, შეიძლება კი უნდა აკეთოს. მაგრამ მე უბრალო მრევლის წევრმა ელემენტარული მრწამსის განმარტება, ხო? ნამდვილად უნდა იცოდეს
და რატო როგორც ზემოთაუხმეთ არ ეცოდინება და აუცილებლად მასში შემოვა სხვა ცოდნა. გაჩნდება მისტიური შიშები, სხვადასხვა რა. მამა გიორგი, როგორ ხდება ამ ლიტერატურის შერჩევა? თავად უნდა აირჩიოს რეალმა ხო ადამიანმა თუ ეს მოძღვრის შერჩევით უნდა მოხდეს? იცით როგორ არის? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც ბევრ ამაში გამოცდილ მრჩეველს, რეკომენდატორს შეიძლება ესე ვთქვათ, ხო? აი, როდესაც ადამიანი ეცნობა, აი მე რომ პირველად წავიკითხე წიგნი, არ გულისხმობ რაღაცა თეოლოგიურ ნაშრომს, მირჩია როგორც მახსოვს თუ არ ვცდები ჩემმა და აი ძალიან კარგია მარკ ტვენი და აიღე და ტომ სოგერი წაიკითხე და ჰეგლბერი ფინიც მიაყოლე. ხო, ნუ პირველი ანიბანი რაც ალბათ ყველა დავიწყეთ. ასევე სასწავლო ლიტერატურაში, ლიტერატურას როდესაც ვეცნობით, საჭიროა გარკვეული სულიერი მზაობა და არა მარტო სულიერი, არამედ გონებრივიც. იმიტომ რომ სასულიერო ლიტერატურასაც ახასიათებს ერთგვარი იერარქიულობა. ერთი შეიძლება იყოს გამიზნული და დაწერილი მხოლოდ მღვდელმონოზნური ცხოვრებისათვის და განსაკუთრებით მონოზნური ცხოვრებისათვის, ხო? და მისი წაკითხვა არათუ სულიერ სარგებელს არ მოუტანს ადამიანს, არამედ შეიძლება დააბრკოლოს არა მარტო ის, არამედ სხვაც. იმიტომ რომ ამ ადამიანმა საკუთარ თავს, აი ვთქვათ, გაეცნო ახალმოსული ტაძარში იოანე კლემაქსის კიბეს, ხო? შეიძლება შეშინდეს თავიდან. შეშინდეს, ნეტა შეშინდეს, რო არ შეშინდეს და დაიწყოს იმების კეთება, რაც იქ წერია, ვთქვა და არა მარტო თვითონ დაიწყოს, დიახ, სხვასაც აიძულოს. არ გახსოვთ ეს? მე მახსოვს ეს შემთხვევები, რომ ადამიანი უდიდეს ასკეტურ მოთხოვნებს წაუყენებს საკუთარ თავს და ხო წყალზე უნდა დაიცვას. წყალზე და პურს მძიმედ უნდა დაიცვას და შემდეგ რაც ყველაზე უარესია, სხვასაც უნდა დააცვევინოს ასე. უნდა მოთხოვოს, ანუ აღუმართოს ხელოვნური ბარიერები უფალთან მისასვლელად. უფალი კიდე ჩვენგან ძალიან მარტივ რამას ითხოვს. გიყვარდე მე მთელი შენი გულით და გიყვარდე შენი მოყვასი. აი ის სულიერი სიღრმეები, ის სულიერი ვარჯიში, ის ასკეზა, რაც თუნდაც ხსენებულ წიგნშია მოცემული, ხომ? ეს სულ სხვა სულიერების საფეხურია. ეს განხრთობის თეოზისის სხვა საფეხურზე მყოფი ადამიანს აქვს წვდომა ამაზე. დიახ. მამა გიორგი, კიდევ ერთი დეტალი დავუშვათ, ხშირია როცა ადამიანები კითხულობენ სახარებას, კითხულობენ სამოციქულოს. და რამდენად საჭიროა იმისთვის, რომ უფრო კარგად გავიგოთ რაზეა საუბარი, მადლობა ღმერთს, დღეს უკვე აღარ არის ამის პრობლემა, არსებობს განმარტებები, იგივე წმინდა მამათა იოანე ოქროპირი და სხვა ბუმბერაზი მამების, ხო, რომ განმარტებებით წავიკითხოთ, რომ გავიგოთ რა იგულისხმება, იმიტომ რომ ისეთი ენით არის დაწერილი ხანდახან შეიძლება მართლაც როგორც თქვენ ვძახით, ადამიანი რომელიც არ არის დავუშვათ გამოცდილი, არ არის სასულიერო პირი, ვერ გაიგოს საფუძვლიანად რას კითხულობს. აბსოლუტურად გეთანხმებით, მართალი ბრძანდებით, იმიტომ რომ სახარება და წმინდა წერილი თუ კი სათანადო მომზადების გარეშე და სათანადო კომენტირების გარეშე, ანუ განმარტების გარეშე, როგორც თქვენ ზედ კითხულობს ადამიანი, შესაძლებელია ექცეს საცდურად ადამიანს. სახარება სამწუხაროდ არის, ესეთ ჩემი გამონათქვამი არ არის ეს, მაგრამ აბსოლუტურად ვიზიარებ, არის წიგნი და აი დავფიქრდეთ თუ მართალს არ ვამბობ, რომელსაც უფრო ხშირად ვკოცნით, ვიდრე ვკითხულებთ. მართალია, სამწუხაროდ ასეა. ვიდეოს გამოსაჭენ ადგილს. კი, გამოსაჭენ და ვემთხოვით ხოლმე. მე ძალიან კარგია რომ ვემთხოვით, მაგრამ უნდა წავიკითხოთ. ეს არის სახარების დანიშნულება და სახარებას ყავს რამდენიმე ავტორი, ხომ? ეს არ არის ერთი კონკრეტული ავტორის მიერ დაწერილი წიგნი, მახარებლები ეწოდებათ მათ და მახარებლებს ამოძრავებდათ გარკვეული მიზანი. არც ერთი ახალი აღთქმის წიგნი არ დაწერილა მხოლოდ იმიტომ, რომ თქვათ, მათე მახარებელი დაჯდა, მოუნდა დაწერა და დაწერა. არა, რა თქმა უნდა. თითოეულ სახარება იქნება თუ ეპისტოლე იქნება და მით უმეტეს გამოცხადება, ქონდა გარკვეული დაწერის მიზანი და არა მარტო მიზანი, უმეტეს მათგანს ყავდა ადრესატი. ანუ ეს არის ერთი ადამიანის მიერ მეორე ადამიანისადმი მიწერილი გარკვეული ინფორმაცია. აი მე თქვენ მეტნაკლებად გიცნობთ და ძალიან დიდ პატივს ვსწრებთ. მე რო თქვენ წერილს მოგწერთ, ეს სხვამ რო წაიკითხოს, რამდენად იქნება გასაგები მისთვის, თუ კი მან არ იცის ჩვენი ურთიერთობის შესახებ. და მიზანი რატო? მიზანი. აი მე მოგწერე წერილი, ვიღაცა კითხულობს ამ წერილს, ნუ საჯაროა ეს წერილი. მან თუ არ იცის, ჩვენ მე რატო გწერთ ამ წერილს? რა მიზანი მომოძრაობს? ჩვენ ზოგადად როგორი ურთიერთობა გვაქვს? რაც არ უნდა ბრძენი და რავლის თანხული იყოს ადამიანი იმ წერილში შინაარს ბოლომდე მაინც ვერ გაიგებს. ამიტომაც არის საუბარი იმაზე, რომ ადამიანი უნდა კითხულობდეს სახარების განმარტებას. მას თუ ესმის თუ რატომ დაიწერა სახარება, კონკრეტული ესა თუ ის სახარება, ვის მიმართ დაიწერა, რა მიზანი ამოძრავებდა ავტორს. აი შემდეგ უკვე ადვილად გაიგებს იმ ტექსტუალურ განმარტებას, რაც იქ შეიძლება იქნას მოხმობილი და რატომ არის აი ეს დავამატებ თქვენის ნებართვით, აუცილებელი ეკლესიის მიერ იქნას განმარტებული სახარება.
აი აქ უნდა დავსვათ ესეთი კითხვა. ეკლესიური მოძღვრებაა უფრო მეტი ავტორიტეტი თუ სახარება? აი ეს ბევრს ეშლება და გონია რომ არის სახარება. არა ბატონებო. სახარება ეკლესიის პროდუქტია. ჩვენ ვინ გვითხრა, რომ მათ ეს სახარება არის ის სახარება, რომელიც ღვთივსულიერია. ჭეშმარიტია. ვინ გვითხრა და ეკლესია? ვინ გვითხრა რომ მარკოზის სახარება, ვინ შეგვიდგინა და ვინ დაგვიდო ეს 27 წიგნი? ვინ და ეკლესია? ეს იგი ეკლესია სახარება ნუ წმინდა წერილი წარმოადგენს ეკლესიის რასაკურველი ეკლესიის პროდუქტს. და როდესაც ადამიანს ეს არაა გაცნობიერებული და ეკლესიური განმარტების გარეშე კითხულობს, მე შეიძლება სულ სხვა დასკვნები გააკეთოს. სახარებაზე დაფუძნები წარმოიშვა სამწუხაროდ უამრავი ერესი. ყველა მათგანს ბიბლია უჭირავს ხელში. ხო მართალია? აი ეს სწორედ არის არასწორი გაგების შედეგი. აი თქვენ ახსენებთ ბიბლია და მართლაც ალბათ აი წიგნ და წიგნი. თუ შეიძლება რამე არსებობს ეს არის ბიბლია, სადაც ყველაფერზეა პასუხი გაცემული და ყველაფერია იმ წიგნში, ხო? თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ დაუშვათ ივანე კლიმაქსი და კიდე სხვადასხვა შეიძლება წიგნები, ბიბლიაშიც ადამიანი შეიძლება როცა კითხულობს შესაქმნელს, როცა კითხულობს კიდე სხვა მომენტებს ხო, სოდომ გომორას შემდეგ დაბკოლდეს. და ეს რა ყოფილა ღმერთი, ეს რა ყოფილა ეს ცხოვრება, აი რასაკიდან შეიძლება ბიბლიასთან შეხება, იმიტომ რომ არის ხოლმე როცა ბავშვობიდან აკითხებენ. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. საბავშვო ბიბლიებიც ხო არსებობს უფრო ესეთი სულ. კი ბატონო. აი მაგის აღნიშვნა მინდოდა სწორედ. იაკობ გოგებაშვილსაც აქვს ძალიან კარგი რედაქცია წმინდა წერილის. ახლა ბავშვი რომ დასვათ თქვათ 10 წლის და წააკითხო ძველი აღთქმა, დამერწმუნოთ რომ არანაირად არ იქნება სწორი. კი ბატონო. აი ბავშვი კი არა მოზრდილს და ზრდასრულ ადამიანს შეიძლება გაუჭირდეს აღქმა, გაგება და ისევ ზემოთხსენებული განმარტებების გარეშე ამის გაცნობიერება თუ რა წერია იქ. ამიტომაც ესეთი რეკომენდაციას მივცემდი, გავკადნიერდები, რახან მეკითხებთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ არსებობს საყმაწვილო ბიბლია იაკობ გოგებაშვილის და კიდე სხვა რედაქციებიც არსებობს. შეათანხმოთ თავიანთ სულიერ მოძღვართან, გადააკითხონ ჯერ იმ სასულიერო პესვისთანაც დაყავთ თავიანთი შვილები და ბავშვებისათვის, აი როგორც პავლე მოციქული ბრძანებს ხო, ჯერ ყმაწვილს მიეწოდება რძე, იმიტომ რომ მას არ აქვს იმის უნარი, რომ თქვა ფიზიკურად მყარი საკვები მიიღოს. ასევე არ არის აუცილებელი, რომ მოზარდმა თაობამ წმინდა წერილი იკითხოს ორიგინალში განსაკუთრებით ძველი აღთქმა, არამედ იკითხოს მათთვის მისაღები ვერსიით, რომელიც ადაპტირებულია სწორედაც მოზარდ თაობაზე და საუკეთესო ნაყოფის მომტანი იქნება აუცილებლად. მამა გიორგი, მოძღვრის როლზე მინდა გკითხოთ. მე მახსოვს, როდესაც პირველად მივედი ეკლესიაში, მე პატარა ვიყავი, როდესაც რაღაცებს ვერ ვგებულობდი, ძალიან მერიდებოდა მოძღვართან მისვლა, ფიქრობდი, რომ ხა ჩემნაირი რამდენია, ყველა რომ მივიდეს და ესე კითხოს ამ წინადადებაში რა იგულისხმება, ამ წინადადებაში რა იგულისხმება, ხო დაიღლება თქო და აი ეს ერთგვარ კომპლექსად ჩამომიყალიბდა და მე ძალიან დიდი დრო დამჭირდა იმისთვის, რომ გადამელახა ეს დაბრკოლება. იცით, მე მესმის თქვენი, მაგრამ მოძღვრის მოვალეობა სწორედ ეს არის, რომ უნდა გკითხოთ და უნდა აუცილებლად ბოლომდე იქონიოთ მასთან აბსოლუტურად შეძლების დაგვარად გახსნილი ურთიერთობა. და რახან მოძღვრის როლზე მკითხეთ, ორიოდე სიტყვით ხა მოძღვრობაზე იმდენ შეიძლება ილაპარაკოს ადამიანმა, ხო, თქვენ უკეთ მოგეხსენებათ. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი არა, უამრავ ეთერი არ იყო. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჭეშმარიტი მოძღვრის როლი არის, ვფიქრობ, როგორც მიმთითებლისა. აი შეხედეთ როგორი არსებითი სხვაობა, ერთია, როდესაც ადამიანი მოგყავს შენ თავთან და მეორეა, როდესაც შენ ადამიანს მიუთითებ ქრისტესზე და მიყავს ის ქრისტესთან, უბრალოდ ეხმარები. როდესაც ქრისტესა და ადამიანს შორის დგება ვინმე, თუნდაც ის მოძღვარი იყოს, ის უკვე ხელი შემშლელი ფაქტორია ურთიერთობაში. ანუ ჭეშმარიტი მოძღვარის პოზა ესე რომ გავითვალისწინოთ, არის ხელის მოკიდება და მითითება. მე შენ გეხმარები იმაში, რომ შენ შეძლო ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან. აი ვთქვათ, მიემგზავრებით, მოდით ისევ სამოგზაურო. ვთქვათ, სადღაც თაში, ვინ გჭირდება? გიდი გჭირდება. ანუ ის ადამიანი, რომელიც ერთხელ უკვე იყო იქ, გაიგო იქ რა საფრთხეები არის, როგორ უნდა ჩახვიდე, როგორ უნდა ჩამოხვიდე და რა გზით გატაროს. აი ეს არის მოძღვრის მოვალეობა, რომ მოკიდოს ხელი და როგორც სულიერმა გიდმა, რომელიც უკვე ერთხელ ავიდა იმ თაზე, გადალახა ის დაბრკოლებები, ჩამოვიდა და ახლა შენ დაგეხმაროს. მაშინ არა ის რომ თავის თავთან მეგიყვანოს, იმიტომ რომ მოძღვარიც ადამიანია, არამედ უკვდავების წყაროსთან, ქრისტესთან მეგიყვანოს. აი ეს არის ჭეშმარიტი მოძღვრის დანიშნულება და ღმერთმა ქნას რომ მოგცეს ყველა ძალა რომ მე შევძლოთ და გავაკეთოთ. ამინ და ბუნებრივია ამ ყველაფრის დასახმარებლად როგორ ვძანეთ, ეს ლიტერატურა ძალიან გვეხმარება. თუმცა კიდე ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ჩვენი აზროვნება, ანალიზი, ამაშიც არის მოძღვარი საჭირო და ეს კითხვა, იმიტომ რომ ხანდახან არის რომ ერთი უკიდურესება, რასაც წავიკითხეთ, ეს გრბათ ესეა, როგორც თქვენ სახარებად წავიკითხე და ესეა. ან მეორე მომენტია, ხშირად მომისმენია რომ აი მე პირადად გამიგე რომ
იცი რა კი წერია სახარებაში ესე, იცი რა კითხვა ესე პეტრე მოციქულმა, მაგრამ ეხა ეგ მაშინ იყო და ნუ ეხა მე ესე არ ვთვლი. ეს დამოკიდებულებაც არსებობს. აი ამ კუთხით რა შეფასებას გააკეთებთ? ისე ძალიან საინტერესო შეკითხვა. მაგალითად ბოდიშურთი ერთი ქალბატონი მედავებოდა მარტივად რომ იქ სახარებები ჯურის წერილს კი იძახის რომ ცოლი უნდა დამოჩიდოს ქმარს მაგრამ ეს მაშინ რო ითქვა ეხა უნდა შევცვალოთ ვირი არ გამოვაო. ხო. სახარება იმიტომაც არის სახარება რომ ის მარადიულ ღირებულებებზე საუბრობს და ეს არის ღვთის სიტყვა. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს რომ იესო ქრისტე გუშინდა დღეს და იგივეა მარადიულად. ხომ ღმერთი ერთ-ერთი თვისება გახლავთ უცვალებლობა. ის არ იცვლება დროში და სივრცეში, ხომ? რაც იყო 1000 წლის წინ იგივეა ღმერთი დღესაც. შესაბამისად მის მიერ მოცემული მცნებები, რომელიც მან ან თავისი პირით, განკაცებული ღმერთის პირით, ან თავისი მოციქულების პირით მოგვცა არის უცვალებელი. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან საინტერესო მაგრამ ცვლილებებთან დაკავშირებით. ეკლესიურ მოძღვრებაში არის დოგმატური ნაწილი. რომლის ცვლილება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, იმიტომ რომ დოგმატური ნაწილი საეკლესიო მოძღვრებისა არის არა ადამიანური აზროვნების და კვლევა-ძიების ნაყოფი. აი თქვა ჩვენ შეგვიძლია დავშდეთ და რაღაც ვიმსჯელოთ და რაღაცამდე მივიდეთ, ხო, რაღაცაზე შევთანხმდეთ. ეს არ არის დოგმატი. დოგმატი არის ღვთივ გამოცხადებული ჭეშმარიტების ფურცელზე გადატანა, რაც გააკეთა კიდეც ეკლესიამ. შესაბამისად ის ცვლილებებს არ ექვემდებარება. მაგრამ არის რჯულში ისეთი ნაწილი, რომელიც დიახად შეიძლება იქნას ადაპტირებული თანამედროვე ვითარებასთან. და ამის უამრავი მაგალითი ვიცით ჩვენ, ხომ? როდესაც ადამიანური უძლურების და გამო ეკლესია იყენებს თავის ერთ-ერთ უფლებას, რომელსაც ქვია საეკლესიო იკონომია, ანუ ადამიანის სისუსტიდან გამომდინარე რომელიმე კანონის შერბილება და რა არის ამ კანონის მნიშვნელობა? კანონი დოგმატად არ უნდა ვაქციოთ, ესეც ფანატიზმამდე მიგვიყვანს. კანონი არის ერთგვარი ინსტრუმენტი, რომლითაც საღვთო მოძღვრება, ანუ დოგმატი მივყავს ადამიანებამდე. ანუ კანონის ფუნქცია სწორედ ისა რომ ღმერთთან მიმიყვანოს. თუ კი კანონი ღმერთს დამაშორებს, რაღაცა იქ რიგზე ვერ არის, ან არასწორად განმიმარტეს, ან ისე მომახვიეს თავს რომ დამაბრკოლეს და დოგმატამდე ვერ მიმიყვანეს, აი ამ კანონების არასწორი მოწოდებით. ანუ აქაც ზომიერება არის საჭირო. ისევ და ისევ ეკლესიას ხელეწიფება ის რომ ესა თუ ის კანონი ან შეარბილოს და საეკლესიო იკონომია გამოიყენოს, ან მეორე ტერმინი არსებობს აკრიბია ეწოდება. ზედმიწევნით მოთხოვოს ამა თუ იმ ადამიანს ამ კანონის დაცვა, ისევ და ისევ იმ სიკეთიდან გამომდინარე, რომ ადამიანს არ შეექმნას დაბრკოლება ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობაში. ანუ ამას მოძღვარი განსაზღვრავს. რასაკვირველი, ანუ რამდენად სწორად გამოვხატეთ ჩემი აზრი არ ვიცი. კანონის ფუნქცია არის ის, აი დასკვნის სახით რომ ვთქვათ, რომ ადამიანს დაეხმაროს ღმერთთან ურთიერთობაში და არა ის რომ ადამიანს ხელი შეუშალოს ღმერთთან ურთიერთობაში. დიახ. ძალიან დასრულდა. კი ბატონო, და დასასრულს რაღაც ერთგვარი რეზიუმისავით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი და ისევ ლიტერატურას დაუბრუნდეთ, გარკვეულწილად ეს კითხვა დავსვი, მაგრამ უფრო კონკრეტულად რომ გამოყვეთ დეტალი. ოდესაც ხდება, ალბათ თქვენ შეიძლება გქონეთ პრაქტიკაში ან საუბარში მრევლთან დაუშვათ, რომ წაიკითხავს რომელიმე ლიტერატურას, რომელიმე მოძღვრის, რომელიმე წმინდანის, მაგრამ ვერ იგებს ან არ იგებს სწორად, ანუ დაუშვათ რა იყო იქ ნათქვამი, რისთვის იყო ნათქვამი და შემდეგ რაღაც თავის სოფხედველობას, თავის აზროვნებას არგებს. ეს ძალიან საშიში მოვლენა არის. ძალიან საშიში მოვლენა, იმიტომ რომ არასწორი თეოლოგია უფრო საშიშია, ვიდრე ის რომ ადამიანს საერთო წარმოდგენა არ ქონდეს რაიმეს. ამან შეიძლება გამოიწვიოს მოწოდება ძალადობისკენ, არასწორად გაგებულმა თეოლოგიამ, ხო? ამან შეიძლება გამოიწვიოს ის რომ ადამიანი იყოს გარეგნულად მართლმადიდებელი ეკლესიის წევრი, მაგრამ შინაგანად აბსოლუტურად გაუცხოებული იყოს მართლმადიდებლობის სულთან და რო ალაპარაკო, შეიძლება ვიფიქროთ რომ ველაპარაკებით ან ნესტორს, ან არიოსს, ან სხვა რომელიმე ერესიარქს და მიაჩნდეს თავი რომ მართლმადიდებელი არის. რატო? იმიტომ რომ სწორედაც მოძღვრება გაიგო არასწორად. ასე რომ აი თქვენ დასვით ხომ ესეთი შეკითხვა, არაფერი მოსარიდებელი არ არის. მოსარიდებელი კი არა, ვალდებულებიც ვართ, რომ როდესაც ვეცნობით ქრისტიანული მოძღვრების საფუძველს, ვკითხოთ ჩვენ მოძღვარს, შევაწუხოთ ისინი, ჩვენ გვიხარია, როდესაც ადამიანი გვეკითხება, მე პირადად დარწმუნებული ვარ, ჩემზე ბევრად უკეთესი სასულიერო პირები არსებობენ, იმათ ჩემზე მეტად უხარიათ ის, რომ ადამიანი მიდის მასთან და ეკითხება
არა იმას თუ თქვა მარხვაში შესაძლებელია თუ არა სამარხო კარაკის ჭამა, არამედ იმას, ვინ იყო პავლე მოციქული. რა გააკეთა მაცხოვარმა ჩვენთვის. ესეთი კითხვების ასრულება პირებს გვახარებს და მოგმართეთ ამგვარი კითხვებით. დიდი მადლობა. და მამა აი მართლაც რო ფაქტობრივად ამოიწურა, ეს კითხვაც აუცილებლად მინდა დავსვა. პასუხი წინასწარ რო ვიცი, მაგრამ მაინც გამარჯვოთ. რამდენად აუცილებელი და საჭიროა განსაკუთრებით ბოლო დროს ეს გამძვინვარებული რაღაცა მოწოდება ათეიზმისკენ და არა ეკლესიურობისკენ, რომ ადამიანი, რომელსაც უნდა ქრისტიანობა ცდილობს, პოდე ესე თქვა, იყოს განათლებული. ცდილობდეს განათლებას ქრისტიანულ ლიტერატურაში, იმიტომ რომ იგივე პოლემიკის დროს არგუმენტი ქონდეს, რატოა ეს ჭეშმარიტი. იმიტომ რომ აი იგივე სხვა მწვალებლები და სხვა სექტები არ დავასახელებ. კონკრეტული ამონარდები მოყავდათ თუ არ იცი, შეიძლება ესე ყოფილა იფიქრო. კი. მართალი ბრძანდები და ესე ძალიან გულსატკენი არის, როდესაც სხვადასხვა რელიგიური კონფესიის და კიდე რელიგიას არ ვეხებით, ხო, პირდაპირ თქვა, მოდი სხვა სექტის წარმომადგენელს. შესაძლებელია ზეპირად იცოდეს მთელი წმინდა წერილი და მეთანხმებით. ხო, მაგრამ ესეთ ან როგორი ზეპირებენ ესეთი 77 წიგნი არის წმინდა წერილში და შეუძლია ნებისმიერი ციტატა მოგიყვანოს. რა თქმა უნდა, აი ხომ ხედავთ, ეს წმინდა წერილი მათ სული საცხოვნებლად ექცათ? არა, დასაღუპად ექცათ, მაგრამ ჩვენ როგორი პასუხისგებლობა გვაქვს ღვთის წინაშე, როდესაც არათუ ციტატას მოვიყვანთ წმინდა წერილიდან. შეიძლება ისიც კი ვერ გავიხსენოთ, ვინ დაწერა ეს წმინდა წერილი და ასე რომ ყველას ურჩევდა პირველ რიგში საკუთარ თავს, რასაკვირველია, რომ აი ამ ეპოქაში, განსაკუთრებით სეკულარულ ეპოქაში, როდესაც ადამიანების უმრავლესობა გაუცხოვდა ღვთისგან. და მე არ გულისხმობ, რომ ჩვენ ქვეყანაში კიდე მადლობა ღმერთს სხვა ვითარება არის, ზოგადად სოფლიო ტენდენციას, ხო? ყველა ხმარობს ამ სიტყვას სეკულარული, ხო? ყველას უნდა რომ ღმერთისგან იყოს გამოყოფილი. რატომ არ ვიცი, მაგრამ ეს კიდე სხვა თემა არის, ხო? აი ამ პერიოდში აუცილებლად უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი ცნობიერება, ჩვენი გონება იყოს განათლებული ჭეშმარიტი მოძღვრებით. ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ტიხარი მისი უწმინდესობის, ბრძანების მისი უწმინდესობა, რომ განათლებელი ადამიანი არის მონახთვისა, განათლებული ადამიანი არის მეგობარებისა, ამიტომ ალბათ ყველას ჩვენ მეგობრობა გვირჩევნია. დიდი მადლობა მამა გიორგი. შეგახსენებთ, გვესაუბრებოდა რესპუბლიკური საავადმყოფოსთან მდებარე წმინდა პანტელეიმონ კურნალის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი გიორგი კიკვაძე. დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში, შემოგვერთა საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის სტუდენტი მარიამ პაპაშვილი. დიდი მადლობა სტუდიაში მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემოყურებელს. თანამედროვე ლიტერატურული პროცესებისა და ქართული ენის შესახებ უნდა ვისაუბროთ დღეს. საინტერესოა, თქვენ სტუდენტი ხართ და როგორია თქვენი შეფასება? მოდით, რადგან სულ ახლახანს იყო 14 აპრილი, ამ თემით დავიწყოთ თუ შეიძლება. მინდა თვითონ 14 აპრილთან დაკავშირებით, ამ სახელდებასთან დაკავშირებით ვისაუბრო, რადგან 14 აპრილს ძირითადად ამ წესს აღინიშნება დედაენის დღე, ჩვენ ესე აღვნიშნოთ. მაგრამ თვითონ ეს ფაქტს თუ გავიხსენეთ, ეს მოდის 1978 წლის 14 აპრილიდან, მაშინ, როდესაც ქართულმა პატრიოტებმა და არა მხოლოდ ეთნიკურად ქართველებმა დაიცვეს სახელმწიფო ენის დღე და არა დედაენის დღე. ამიტომ უფრო ნაციონალური იქნება თუ 14 აპრილს აღნიშნავთ სახელმწიფო ენის დღეს და არა დედაენის დღეს, რადგან დედაენის დღის აღნიშვნით ჩვენ ხელს ვუწყობთ საქართველოს დაქუცმაცებას. მაგალითად, თუ დედაენის დღეს აღნიშნავთ, თბილისში აღინიშნება ქართული ენის დღე, აზერბაიჯანელები აღნიშნავენ აზერბაიჯანული ენის დღეს, ახალქალაქში აღინიშნება სომხური ენის დღე და ამით, რა თქმა უნდა, ხელი ეწყობა საქართველოს დაქუცმაცებას. თუ აღნიშნავთ საქართველოს სახელმწიფო ენის დღეს, ამას აღნიშნავს საქართველოს ყველა მოქალაქე ქართული ენის დღეს. ზოგადად რისთვის არის საჭირო ეროვნული დღესასწაულები? ეს პირველ რიგში საჭიროა იმისათვის, რომ იყოს მომავალი თაობის მაორიენტირებელი. ამიტომ სახელმწიფოს პირდაპირი მოვალეობა, ჩემი აზრით და არა მხოლოდ ჩემი აზრით, უნდა იყოს ის, რომ სწორად იქნეს გააზრებული რისთვის არის ეროვნული დღესასწაულები. და ერთ-ერთი ასეთი არის 14 აპრილი და ამასთან ამავე რიგში გადის 26 მაისი, მაგრამ ამ ეტაპზე ამას არ შევეხებით. 14 აპრილი თამოუწვროთ. შეიძლება დილიტატურ კითხვას აქვს. ქართული ან დედაენა განსხვავდება ერთმანეთისგან? სახელმწიფო ენა და დედაენა განსხვავდება. რადგან სახელმწიფო ენა ქართული არის? დიახ. და დედაენა არ არის ქართული? მაგალითად, აზერბაიჯანელისთვის დედაენა არის აზერბაიჯანული. გასაგები მშობლიურ ენაზეა საუბარი. ხო, თუმცა ქართული ენა აზერბაიჯანულით იცის, რომ ქართულია სახელმწიფო ენა. იცის, მაგრამ თუ დედაენის დღეს აღნიშნავთ, ის აღნიშნავს თავის ენას. ის აღნიშნავს თავის ენას. და ქართული ენა პატივცემს ქართული ენის დღეს. გასაგები აბსოლუტურად. აი, როგორ ფიქრობთ, რა არის საერთოდ ნოენის ნორმა და დღეს ქართული სალიტერატურო
ენის იცავენ თუ არა თანამედროვე მწერლები, პოეტები, ლიტერატორები, იმიტომ რომ სულ არის ამაზე საუბარი, დღეს გარღვეულია და ამ თემას კიდე შევეხებით სხვა კითხვებში აუცილებლად. რა არის ქართული ენის ნორმა? ქართული ენის ნორმა არის გააზრებული ენობრივი პოლიტიკის შედეგი, რომელიც გამოიხატება დაწყებული ენის ლექსიკიდან დამთავრებული ინტონაციამდე. ენის ნორმები, ქართული სალიტერატურო ენის ნორმები დამკვიდრდა 1925 წელს, მაშინ, როდესაც არნოლდ ჩიკოპოვას მიერ შემუშავებული დებულებების საფუძველზე დაამტკიცა ქართული ენის რესპუბლიკურმა კომისიამ და მისი ერთ-ერთი პრინციპი იყო შემდეგი, რომ ქართული ენის ნორმებთან დაკავშირებით უნდა გათვალისწინებული იქნეს კლასიკოსი მწერლების ენა. ვინ იყვნენ კლასიკოსი მწერლები? ესენი არიან ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, მიხეილ ჯავახიშვილი, კონსტანტინე გამსახურდი, იგივე ვაჟა-ფშაველა, იგივე კლდიაშვილი. თუმცა ვაჟასაც უწონებდნენ. დიახ, აი ამის თქმას მინდა ნამდვილად შაველო, დიახ, აკაკი თქმა თქვა და ესე ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ ვაჟა-ფშაველა არ წერს დიალექტზე. ჩვენ თუ მოვისმენთ ფშაურ დიალექტს, ძალიან ბევრ რაღაცას ვერ გავიგებთ და ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვაჟას რომელიმე ნაწარმოების პატარა მონაკვეთიც კი გაუგებარი იყოს. ამიტომ ვაჟას აქვს თავისი განსაკუთრებული ენა, რომელიც ნამდვილად არ არის დიალექტი. ვაჟა ვაჟად განსაკუთრებული. ნამდვილად. თუ დიალექტზე საუბარი გვინდა, მაშინ შევეხოთ კლდიაშვილს, რომელიც ნამდვილად წერს დიალექტზე, მაგრამ ამას არ აკეთებს, იმიტომ რომ არ იცის ქართული სალიტერატურო ენა. უბრალოდ ამას მოითხოვენ მისი პერსონაჟები, ალბათ დამეთანხმებით. არ შეიძლება ქართული ენის ნორმებთან დაკავშირებით ვისაუბროთ და არ შევეხოთ ილია ჭავჭავაძეს. სწორედ მისი გამოისობით მოხდა ქართული ანბანიდან 5 გამოუყენებელი ასოფქერის ამოღება. მინდა მის ერთ-ერთ კრიტიკულ წერილს შევეხო, ეს არის სათაურით ორი სიტყვა თავად რევაშალოსის ერისთავის კოზლოვიდან შეშლის თარგმნაზე და რომლითაც მან გააკრიტიკა ერისთავი, ამ დროს ილია იყო სულ რაღაც 24-25 წლის და თავისზე ძალიან უფროსი მწერალი გააკრიტიკა იმის გამო, რომ მან შემოიტანა ქართული ენის ბუნებისათვის მიუღებელი ფორმები. რა თქმა უნდა, ილია ყოველთვის იბრძოდა ამისათვის და სწორედ ახალი ქართული სალიტერატურო ენა დამკვიდრდა მე-19 საუკუნის მეორე ნახევარიდან, მაშინ, როდესაც მოღვაწეობდა იგივე ილია ჭავჭავაძე, იგივე აკაკი წერეთელი და ასე შემდეგ. თუ ამ პრინციპით გადავხედავთ თანამედროვე ლიტერატურას, ეს არის იგივე მწერლები თუ პოეტები, დავინახავთ, რომ ისინი ცდილობენ ქართული ენის ნორმები დაუქვემდებარონ ახალ ლინგვო-კულტურულ პროცესებს. მაგრამ ეს უნდა იყოს პირიქით ლინგვო-კულტურული პროცესები უნდა დაუქვემდებარონ ქართულ სალიტერატურო ენას. ამიტომ ჩვენ უნდა გავყოთ ლიტერატურა და ანტილიტერატურა, ეს არ უნდა აგვერიოს ერთმანეთში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა გვყავს კარგი მწერლები, რომლებიც შეიძლება დღევანდელი ქართულ კლასიკოსებადაც კი მივიჩნიოთ, მაგრამ რა თქმა უნდა გვყავს ანტილიტერატურის წარმომადგენლებიც. იცით რა, ეს თვითონ ლიტერატურა მუდმივად განიცდის ხოლმე ცვლილებას. მაგალითად, ჯერ კიდევ სულხან-საბა თვლიდა, რომ ქართული ენა უკვე ძალიან ცუდ დღეში იყო და ზუსტად ამიტომ შეადგინა მან ეს ლექსიკონი, რომ ქართული სიტყვები არ დაკარგულიყო. შემდეგ ეს ეტაპობრივად მოდის. როგორ ფიქრობთ, რაღაც დადებითი მაინც არ აქვს დღევანდელ ქართულ თანამედროვე თანამედროვე რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ერთი ხელის მოსმით ვერ გადავხვაზავთ. დღეს რა თქმა უნდა, გვყავს კარგი მწერლებიც და გვყავს კარგი პოეტიც. მოდით პოეტსაც შევეხოთ. პოეტიკაში უფრო შესაძლოა ესე ცოტა მხატვრულად რომ ვთქვათ, თა გაშალოს პოეტმა და გამოიყენოს ესა თუ ის ენის ბუნებისათვის ცოტა არ იყოს და მიუღებელი ფორმები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათ აქვთ უფლება დაარღვიონ გრამატიკა, ქართული ენის გრამატიკა, მაგრამ მათ უფრო დიდი ასპარეზი აქვთ წერის. რაც შეეხება თანამედროვე პოეტებს, მინდა აღვნიშნო, რომ დაახლოებით 1 წლის წინ, 7-8 წლის წინ შეინიშნებოდა უფრო თეთრი ლექსების წერა. მაგრამ დღეს ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ წერთ მეც მათ შორის ლექსებს, რომლებშიც არის რიტმა, ინტონაცია, ძალიან დიდი ფიქრი და ძალიან დიდი გრძნობა და ეს თქვენი ლექსიდან ერთი კუპლეტი მაინც ესეთი თვალსაჩინოებისთვის რომ გითხრათ. კი ბატონო, წავიკითხოთ თუ შეიძლება. კი ბატონო, თქვენი პოზიცია ფაქტობრივად ამით დაფიქსირებული იქნება. თქვენი შეფასება თანამედროვე შემოქმედებზე დაცულია თუ არა სტილი და თუ მაქვს შესაძლებლობა, ბოლომდე წავიკითხოთ თუ არა და ნაწყვეტს. ნაწყვეტი წავიკითხოთ, ჯობია დროში სხვა კითხვებზეც რომ საშუალება ქონდეს დასმის. იტყვის დუმილი ჯერ ვერ თქმული გრძნობის არიას. გითხვამ პაემას და შენ მაწვდი ფერმფრთალ ლიანებს. პირველ ნახვისას ბოდიშს გიხდი ჩემო ძვირფასო, რომ ყველა რჯულის ქალის მსგავსად დავიგვიანე. გამოგიგონე წიგნში, სადაც არსად ეწერე. გიძღვნი ბარათებს ხვებისათვის ვერსად საჩინოს. ყოველ დღეს სუნთქვას ვაყოლებდი სულის ნაწილებს.
ოღონდაც ჩემი წარმოდგენა გადავარჩინო. ძალიან დიდი მადლობა. გასასიამოვნო და ლამაზი ლექსი იყო. მივიდა ადრესად. კი, მე მგონი მივიდა. კი ბატონო, ეს მე გაარკვევი თქვენ ცალკე. ქალბატონებმა გძეც რამინე კითხოთ, აი ბოლო პერიოდში ძალიან ისე თქვათ რომ გახშირდა თანამედროვე წერილებში ბარბარიზმები, უხამსობები. ხანდახან ხშირია თუცა პირდაპირ წერს ასეთზე. ერთი ხანდახან შეცდომაა და ხანდახან იძახის წერილი, ესეც ჩემი ენა. როგორ ფიქრობთ ეს რამ გამოიწვია აი თანამედროვე ლიტერატურაში? ჩვენ ზემოთ უკვე აღვნიშნე რომ უნდა დავყოთ წერილები ლიტერატურება და ანტილიტერატურება. დღეს ძალიან მომრავლდა. ეს ამდენად სწორი მიდგომა ანტილიტერატურა დაყო ადამიანებს. ის თვითონ რომ მე ესე ვწერ, შენ მე წაიკითხე, მე წაიკითხე. მაგრამ ჩემი აზრით აი ეხლა მინდა აღვნიშნო რომ უნდა იყოს ცენზურა რაღაც დოზით, იმიტომ არ შეიძლება ყველაფერი იბეჭდებოდეს. შენ შეიძლება გინდოდეს წერა, მაგრამ შენ ხომ გამოვიდი ცენზურა. გამოვიდი, რა თქმა უნდა, მაგრამ გარკვეულწილად დღესაც საჭიროა. იმიტომ რომ ყველ დაბეჭდილ მასალას კითხულობენ მომავალი თაობები. იქ იმდენი ბარბარიზმია შემოსული, იმდენი სკაბრეზი, იმდენი უხამსობაა, რომ ისინი ამას უკვე ნორმად აღიქვამენ. არა, მე არ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ დაიბეჭდოს. მოდი წავიკითხოთ, ასე ვთქვათ, კარგით და ესეც და მე კითხულმა გაარჩიოს, ის ცუდია თუ კარგია. ჩემი შეფასება ესეთია, მე ლიტერატორი არ ვარ და არც ენად მეცნიერი სამწუხაროდ. თუმცა არ არის აუცილებელი რომ დაიბეჭდოს ნაწარმოები, რომ მივიდეს მკითხველამდე. ნამდვილად. ისეც 21 საუკუნეში უკვე ეს ძალიან მარტივია. იმდენ განვითარებულია ტექნოლოგია. ახლა მეგვედერზე რო თქვა, რომ ის ანტილიტერატურა და არ დაბეჭდო, ხოლმე თემისოფლიო გეტყვის, რომ არასდროს ფიქრობ. და ხომსაბები იმდენი აქვს, რომ ამდენიც გინდა, ხო? ხო, მაგრამ ჩემი აზრით არ არის რეკომენდირებული, მაგალითად, ჯერ ბარბარიზმებს შევეხოთ. ბარბარიზმებზე კი ბატონო, დაწყებული ტელევიზიით, დამთავრებული წერილობით ხდება ისინი ამ შესუმზირესავით. ბარბარიზმები თითქოს ცდილობენ, უბრალოდ გონიათ, რომ უფრო თანამედროვეები ჩანან. და ქართული ენისთან ბუნებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ქართველი მკითხველი უკვე იმდენად ამაღლებული და თვითგანვითარებული. ეს აღარ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ არ ვკითხულობთ წიგნებს, ჩვენ ვკითხულობთ წიგნებს, მაგრამ ჩვენ ვკითხულობთ კარგ წიგნებს. და ჩვენთვის უკვე მიუღებელია ბარბარიზმებით, იგივე სკაბრეზებით სავსე წიგნი. შეიძლება გამოვიყენოთ სკაბრეზი, უხამსობა, თუ მაგალითად საუბრობთ, წერალი საუბრობს ქუჩურ მეტყველებაზე. ამ კონტექსტში კი ბატონო, როდესაც მთელი წიგნი სავსეა, პირადად ჩემთვის არის მიუღებელი. კი ბატონო, მესმის აბსოლუტურად და შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, როცა დავუშვათ კონკრეტულ რაღაც დროს 100 სიტყვაზე 90-იან წლებს ასახავს, მოდი ასე ვჭყალებში და იმისთვის რომ გამოავლინოს ის მომენტი, იმის ველაპარაკება, მაგრამ ხანდახან არის პირდაპირ თქვა, რომ თითქოს რომ მოიპოვოს პოპულარობა საზოგადოებაში, წერს რაღაც ამფორ. იმიტომ რომ ანტიპიარიც პიარია. ხო, ჩვენი დრო დასასრულს უახლოვდება, თუმცა არ შემიძლია არ კითხოთ, რა ღონისძიებები ტარდება ამ ქართული ენის ნორმათა დასამკვიდრებლად. თუნდაც თქვენ უნივერსიტეტში ახლახანს ჩატარდა 14 აპრილთან დაკავშირებით 3დღიანი საერთაშორისო კონფერენცია, სადაც მონაწილეობდნენ როგორც ქართველები, განათლების წარმომადგენლები, მასწავლებლები, პროფესორები, ასევე უცხოელებიც და ეს ნამდვილად გამორჩეული აღნიშვნა იყო სახელმწიფო ენის დღის. ასევე არნოლდ ჩიკოვას ენათა მეცნიერების ინსტიტუტი ძალიან ყოველთვის ენის სადარაჯოზე დგას და ყოველთვის გამოდის ახალ-ახალი ლექსიკონები. ამაც მე ჩატარდა მზეინაობის კონკურსი, რომელშიც წარმოდგენილი იყო 25 სიტყვა და აქედან უნდა შეგერჩიეთ 14 სწორი ფორმა. ჩემთვის მართლაც წარმოუდგენელი იყო იმხელა აქტივობა გამოიწვია ამ ყველაფერმა და მე ვისურვებდი, ნამდვილად მე ვისურვებდი, რომ ეს არ იყოს მხოლოდ ენის დღესთან დაკავშირებული ღონისძიებები და ეს გაგრძელდეს შემდეგშიც. მაინტერესებს, ანუ თქვენ თუ იქნებით ინიციატორი ან თქვენი უნივერსიტეტი, მაგალითად, რომ 14 აპრილი იყოს სახელმწიფო ენის დღე და არა დედა ენის დღე. ჩვენს უნივერსიტეტში ნამდვილად ასე ფიქრობენ. ჩვენს უნივერსიტეტში კაცობრიობის დღე 14 აპრილი. ბატონო ტარელი ამაში ხაი. კი ბატონო. დიდი დამცველია ენის ბუნებრივია ჩვენ ხშირად ყავს ხოლმე. და ერთ შეკითხვა მინდა დაგისვათ, ესე იგი იყო დრო საბჭოთა პერიოდში, როცა უმეტესობა რაღაცა რუსული ტერმინოლოგიით საუბრობდნენ, კაიტონით ითვლებოდა რაღაც თითქოს ისეთი იყო რაღაცა ელიტარული საუბარი, ხო? ეხლა ჩაანაცვლა ეს ინგლისურმა რაღაც ფრაზებმა, სიტყვებმა და ხანდახან ისე წამოისვნენ ხოლმე, ამას გეგონება რომ შესის ხორცებული აქვს და ამით გაიზარდა. მანამდე იყო ფრანგული და მუდმივად რაღაცა ფრანგულს მაშინ ვერ მოვესწარეთ, ეს ჩვენი წინაპრების პერიოდში იყო. რუსული დღემდე არის, თუმცა მაგალითად კუხნა, სპიჩკა და ასე შემდეგ. რამენა ეცე კითხოთ, ეს როგორ ფიქრობთ, მართლა ამის შედეგია რომ დავშვათ ადამიანს, რომელსაც უწევს საუბარი უცხო ენაზე და უბრალოდ უცებ ვერ იხსენებს და იძახის თუ ცოტა რაღაცა კაიტონია თუ სენსიტიურს და კრეატიულს იტყვის ხშირად და ლოკაციას. კი, თუ ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რომ როგორც მე ვარ დაკვირვებული, თუ რაღაც
შემოსულ სიტყვებს ვიტყვი რა ინგლისურს ან რუსულ, ეხლა უფრო როგორც აღნიშნეთ ინგლისურია, უფრო თანამედროვე გამოჩნდები თითქოს და უფრო განათლებული, რა თქმა უნდა. ესე ფიქრობ. შაბეშტილება რომ ხანდან სიტყვებს ამბობენ, უცებ რო კითხო რას ნიშნავს ვერ იცის. ნამდვილად გეთახმებით ასია. ხო, თან იმ ფონზე როცა დავუშვათ რომ არ გაგორჩეს ენა ისეთი რომ არა აქვს თავშე შესანაცვლებელი ან რაღაცა ღარიბი ენა შეიძლება თქვა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ არ არის ჩვენი ენა ისეთი რომ ვერ მოუძებნოთ შესაძლოა ჩვენ არ ვიცით ჩვენი ენა და იმიტომ არ ვიცით ერთი შეკითხვა ამით ალბათ უკვე გარკვეულწილად ჩვენ დავასრულებთ ჩვენ საუბარს ამ თემაზე შეიძლება თქვას ხოლმე სტუმარი ქართული ენის სწავლება არის ამოღებული სკოლებიდან. თქვენი შეფასება როგორია, უნდა იყოს თუ არა ქართული ენა ცალკე თუ უნდა ისწავლებოდეს? იგივე რომ ამ პრობლემას არ წავატყოთ, სადაც ეხლა საუბრობთ ფაქტობრივად. ქართული ენა, რა თქმა უნდა, ცალკე უნდა ისწავლებოდეს, მაგრამ აი ამ ბოლო პერიოდში ჩვენ ხვდებით კიდე სხვა პრობლემას. განათლების სამინისტრო ფიქრობს, რომ უნდა ამოიღონ ქართული ლიტერატურიდან ძალიან ბევრი ტექსტი, მაგალითად ჰაგიოგრაფიული ნაწარმოებები. ამის ფონზე რამდენიმე წელიწადში, ალბათ 10 წელს არ დაჭირდება, ქართველი ბავშვი ვეღარ შეძლებს ძველი ქართული ტექსტების წაკითხვას, მაგალითად როგორიც არის შუშანიკის წამება, იგივე აბოთფილელი და ასე შემდეგ. ფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი შეცდომა არის. იმედია ეს არ მოხდება, მაინც დაწესებულებრივ ყველას უნდა რეალურად ქართული ენის სიწმინდის დაცვა, ქართული ენის შესწავლა, უბრალოდ შეიძლება აქ არის არასწორი მიდგომა. ხო, მაგრამ იმედ დავიტოვოთ, რომ გონებრივი ეს ორი კარგად იქნება ყველაფერი, უღრმესი მადლობა მოგზაინებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, შეგახსენებ ჩვენი სტუმარი გახლავთ საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის ქართული უნივერსიტეტის სტუდენტი მარიამ პაპაშვილი. თანამედროვე ლიტერატურულ პროცესებზე და ქართულ ენაზე საუბრობთ ზოგადად. და სალოტ ბარო სკოლების მოსწავლების კონცერტს ილიას უნივერსიტეტმა უმასპინძლა. ჩვენ შეგვიძლია ერთად ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მომზადებული სიუჟეტი. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საკონცერტო დარბაზმა უმასპინძლა კონცერტს, რომელშიც მონაწილეობა თელავის, ონისა და ფოთის სალუტბარო სკოლის მოსწავლეებმა მიიღეს. აღსანიშნავია, რომ 2015 წლიდან საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ორგანიზებითა და კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით საქართველოში ეტაპობრივად სალუტბარო სკოლები იხსნება. აქ ნებისმიერ მსურველს ქართული ხალხური სიმღერისა და ტრადიციული გალობის სწავლა უფასოდ შეუძლია. დღეისთვის საქართველოს რეგიონებში ფუნქციონირებს 21 სალუტბარო სკოლა, სადაც 800-მდე მოსწავლე ქართულ ხალხურ სიმღერასა და საეკლესიო გალობას უფასოდ ეუფლება. დღევანდელი დღე იყო გამარჯვების დღე ფოლკლორის ცენტრისთვის. ჩვენი ინიციატივა, რომელიც სულ 3 წლის წინ დავიწყოთ სალუტბარო სკოლების მიმართულებით, გავხსენეთ ძალიან ბევრი სალუტბარო სკოლა. დღეს გქონდა მართლაც უნიკალური დღე ჩემთვის პირადად. იყო ძალიან ემოციური, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ უნიკალური ბავშვები, უნიკალური სიმღერები და მე ყველა ლოტბას, ვინც ამ სკოლებში მუშაობს, ეს არის ონის სალუტბარო სკოლა, ეს არის თელავის სალუტბარო სკოლა და ფოთის სალუტბარო სკოლა, მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადოთ ყველა მშობელს, ვინც აი ასეთ დიდ სიამოვნებას არაკლებს თავის შვილს, რასაც ქართული ტრადიციული სიმღერისა და გალობის შესწავლა ჰქვია. უნდა იყოს საკუთარი ცისა, საკუთარი მიწის, სამშობლოს გამონაჟული. და თუ ადამიანი გრძნობს, რომ არის სისხლი და ხორცი თავისი ერისა, გამგრძელებელი გზისა, რომლითაც მოიდენ ჩვენი წინაპრები დღემდე, ის ადამიანი სორგზაზეა. გააჩნია თავისი არსებობის აზრი. ყოველ ერს გააჩნია თავისი იდეა. რა არის ქართული იდეა? წმინდა ილია მართალმა შესანიშნავად გამოთქვა. მამული
ენა სარწმუნოება. ეს არის ჩვენი საუნჯე. გრძელდება ჩვენი გადაცემა, ყოველს კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგესალმებით. 27 და 28 აპრილს თეატრალურ უნივერსიტეტში ცეკვის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი სტუდენტური ქორეოგრაფიული ფორუმ ფესტივალი. მოიცა ქართულ ენაზე ვისაუბრებთ, კარგად უნდა გამოთქვა. ტერფსიქორი ჩატარდა. ტერფსიქორი რა არის, ამას ვისაუბრებთ ახლა, თუმცა გეტყვით რომ ამ თემაზე ჩვენი სტუმრები არიან საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დრამის ფაკულტეტის ქორეოგრაფიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი ასოცირებული პროფესორი კალბატონი ეკატერინა გულიაშვილი და ფესტივალის გელიაშვილი მაპატიეთ და ასევე ავტორი ამ ფესტივალის და ასოცირებული პროფესორი ანანო სამსონაძე მოგესალმებით დილომშვიდობისა. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. ჩვენი წინასწარმეტყვი გვიჩვევა რომ არ გითხოთ რას ნიშნავს ჯერ მითხარით ტერფსიქორი და მე თემაზე გავნოვდით დეტალურად. ტერფსიქორი ეს გახლავთ ზევსის 9 ქალიშვილთაგან ერთ-ერთი მუზა, რომელიც ცეკვით ტრფობას გადააჭერს. ცეკვასთან კავშირში იქნება და იქნება და ბერძნულ მითოლოგიაში. მოდი დავიწყოთ იდეის ავტორიც რა ხან ხარ პარალელურად? იდეის ავტორი ქალბატონი ანანოა. კი ბატონო. მოდით გითხარით, მე რამდენი ჩატარდა ეს ფესტივალი, როგორ ჩაიარა, ვინ მიიღო მონაწილეობა, რით იყო წლევანდელი ფესტივალი გამორჩეული და მე იდეის გაჩენაზე თქვენთან ვისაუბრებთ. ქალბატონი ანანოს იდეა გახდათ, რომ ჩვენთან უნივერსიტეტში, რადგან არსებობს ქორეოგრაფიული მიმართულება, სამივე საფეხური საგანმანათლებლო, ჩატარებულიყო რაიმე ფესტივალი. აქედან გამომდინარე, ანანომ გადაწყვიტა, რომ მოდით ჩავატაროთ სტუდენტებთან ერთად, სტუდენტების ჩართულობით, რასაკვირველია, რომ მათი мотиваცია გაზრდილიყო. ჩვენ წლევანდელი ფესტივალი უკვე მე-6-ად ტარდება, 2013 წელს ჩაეყარა ამ ყველაფერს საფუძველი. და რაც შეეხება მონაწილეებს, გაზრდილია მათი რიცხვი პირველი ფესტივალიდან. გაზრდილია და რაღაცნაირად ცოტა საერთაშორისო შტრიხებიც კი შემოგვეპარა. ჩვენიერი. წელს იყო 10-მდე საუნივერსიტეტო ქორეოგრაფიული ანსამბლი ჩართული დასკვნით კონცერტში. ეს არის ერთ-ერთი მიმართულება ფესტივალის, მაგრამ ამაზე შემდეგ ვისაუბროთ. გვაქვს სხვადასხვა მიმართულებები, ეს არის სამეცნიერო კონფერენცია, გამოფენა პრეზენტაციები, ვორქშოპები სხვადასხვა და ბოლოს გვაქვს დასკვნითი შემაჯამებელი კონცერტი, სადაც მონაწილეობს სხვადასხვა საუნივერსიტეტო ქორეოგრაფიული ანსამბლები. საქართველოს მასშტაბით. წელს იყვნენ სადღაც 8 თუ 7 საუნივერსიტეტო თბილისის მასშტაბით და შემოგვიერთდა ასევე ზუგდიდიდან სასწავლო უნივერსიტეტის ანსამბლი დავლათი, ასევე ყავდა სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის ანსამბლიც ჯავახეთი და ყავდნენ სტუმრები ყაზახეთიდან, რომლებიც აღმოჩნდნენ შემთხვევით ესე ვთქვათ ჩვენს ფესტივალში, იმიტომ რომ ისინი სტუმრად იმყოფებოდნენ სამსახიობო მიმართულების მაგისტრატები არიან და თურმე არა, ზოგადად მოცეკვავეები იყვნენ თან პროფესიით და რომ გაიგეს ფესტივალის არსებობის შესახებ თვითონ გამოთქვეს. შესრულება ხელიდან არ გამოჩნდა. ძალიან და არაჩვეულებრივი ნომერი შეგვისროლა. ქალბატონო, იდეის ავტორი ბრძანდებით. და საინტერესოა ეს იდეა როდის გაჩნდა და რა იყო, ასე ვთქვათ, მაპროვოცირებელი ამ იდეის გაჩენისა. დანამდვილებით მინდა გითხრათ, რომ იდეა ძალიან დიდი ხანი არსებობდა მანავე ვიდრე ვთქვათ ეს ფესტივალის ორგანიზება მოხდა და ეს არის დაკავშირებული 29 აპრილთან. 29 აპრილი უკვე გაპიარებული დღეა, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიოს საერთაშორისო ცეკვის საერთაშორისო დღე, რომელიც შემთხვევით არ ტარდება აი ამ პერიოდში და ყოველ წელს ჩვენ ვატარებთ აი უძუნით ცეკვის საერთაშორისო დღეს. თუმცა ნუ თუ ემთხვევა კვირა დღეს რაღაცა თარიღებში ცოტა გადაიწევს დრო და დრო. ერთი წელი იყო რომ აღდგომა დაემთხვა ამ თარიღებს და ამიტომ მოგვიწია ერთი კვირით გადაწევა, თუმცა ეძღვნება ცეკვის საერთაშორისო დღეს. ეს დღე იუნესკომ
დააწესა 82 წელს და ცნობილი ფრანგი ბალეტმეისტერი ჟან-ჟორჟ ნოვერის დაბადების დღეს დაუკავშირა. ამიტომ, როდესაც თეატრალურ უნივერსიტეტში ხარ, როგორც ქაბატონეკამ აღნიშნა, რომ ქორეოგრაფიული მიმართულება არსებობს და მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში თეატრალურ უნივერსიტეტში ექსკლუზიურად არის ეს ქორეოგრაფიული მიმართულება, ანუ სხვაგან უმაღლესი განათლების მიღება ამ მიმართულებით შეუძლებელია. ჩემი იდეა იყო ის, რომ რაღაც მომხდარ იყოს სტუდენტური სეგმენტის ჩართულობა ამ დღესთან დაკავშირებით. და ახლა ჩვენ ვიცით, რომ ქორეოგრაფიული ფესტივალი საკმაოდ ბევრი იმართება საქართველოში, ესე იგი ცეკვის მოყვარული ხალხი ვართ, მაგრამ ის რომ ყოფილიყო უშუალოდ საუნივერსიტეტო სეგმენტში აი ეს ფესტივალი, ამიტომ 2013 წელს გადავწყვიტეთ, რომ სტუდენტური ქორეოგრაფიული თან მხოლოდ ფესტივალი არა, ფორუმ ფესტივალი დაგვეწესა. სულ ორიოდე სიტყვის დიას ზუსტად ამას გეტყვით, რომ თეატრალური უნივერსიტეტის მისია არის სახელოვნებო მიმართულების საგანმანათლებლო სისტემაში რაღაცა თავისი წვლილი შეტანა და ორი ვექტორით არის ეს. პირველი ეს არის დარგის განვითარება და მეორე ეს არის კვლევითი საქმიანობა, ანუ ამ დარგის სამეცნიერო მიმართულება. ამიტომ ფესტივალი რომ არ ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ საკონცერტო შესრულებით, გადავწყვიტეთ, რომ აუცილებელი კომპონენტი ყოფილიყო სამეცნიერო კონფერენცია, იმიტომ რომ სამაგისტრო და სადოქტორო საფეხური ზუსტად ამას გულისხმობს, რომ ქორეოგრაფიის პარალელურად ქორეოლოგიური მიმართულება, ალბათ ეს სიტყვაც ახალი არ არის, მაგრამ მაინც მინდა რომ გავაჟღერო, ქორეოლოგიური მიმართულების, ანუ კვლევები ცეკვის შესახებ და ამასთანავე, ნუ თქვათ, გამოფენა ჩვენი კურსდამთავრებულების, თქვათ, ჩვენი სტუდენტების, სხვადასხვა საგამოფენო სივრცე ეწყობა და ამიტომ აი ეს ცალსახად უნდა ითქვას, რომ სტუდენტური ფორუმ ფესტივალია. გაერთიანება უნდა მომხდარიყო სხვადასხვა საუნივერსიტეტო ქორეოგრაფიული კოლექტივების. ჩვენ ვიცით, რომ ჯავახიშვილის უნივერსიტეტს, თქვათ, სამედიცინო უნივერსიტეტს, პრაქტიკულად ყველა უნივერსიტეტს თავისი ქორეოგრაფიული ანსამბლები ყავს და გვინდოდა, რომ რაღაცა გაერთიანებულიყო აი ეს ძალები და ჩვენ სტუდენტური რაღაცა ახალგაზრდული ენერგია და ცეკვის სიყვარული გვეჩვენებინა ამ ფესტივალს. თეატრალურს ყავს ქორეოგრაფიული ანსამბლი. რა თქმა უნდა, ეს არის ქორეოგრაფიული ანსამბლი როკვა. და ასევე დავამატებდი ამ დასკვნით საღამოზე მონაწილეობა მიიღეს ასევე ჩვენმა სტუდენტებმა ქორეოგრაფიული მიმართულებით. ხო მოგჭრეს თავი. აი, არაჩვეულებრივ. გვასახელის არაჩვეულებრივ. ფესტივალის გამარჯვებულები ყავს სხვადასხვა სფეროში თუ იცით როგორ არის? წელს ვიფიქრეთ ასე, რომ არავისთვის გული არ დაგვეწყვიტა, ეს არ იყო კონკურსი. ეს არ იყო, არ გახდათ კონკურსი და არ დავწყვიტათ გული არავის და ყველა მონაწილე დასაჩუქრდა პრიზით. რუსკა, უყურებ ხა ვიდეოს? ვუყურებ. ამ სცენაზე მქონდა მისაღები გამოცდები. არა, მაშინ დანგრეული იყო და ხა არის არაჩვეულებრივ გაკეთებული სცენა. დიმიტრი ალექსიძის სახელობის ფანტასტიკური, ბევრი აკადემიური თეატრი შეშურდება ისეთი სცენა და დარბაზია. ქალბატონო ანონო, როდესაც ეს ფესტივალის პირველი ფესტივალი, როდესაც ნახეთ თქვენ, საინტერესოა იყო ეს ზუსტად თქვენი იდეა გაცოცხლებული? თუ მე სახე შეიცვალა უკვე მსვლელობის დროს. იცით რა არის, მუდმივად ადამიანი ფიქრობს იმაზე, რომ გააკეთოს უკეთეს და განავითაროს თვითონ საკუთარი იდეა და ზუსტად ესე მოხდა, რომ პირველ წელს როგორც ჩამოყალიბდა, ანუ ძირითადი კონცეფციამ გაამართლა. ძალიან ბევრი მაშინ იყო ბათუმის ანსამბლი შემოგვიერთა, თელავიდან ყავდა სტუმრებით და ბევრი კოლექტივური მონაწილეობა, მაგრამ წლიდან წლამდე რაღაცა სხვა ელფერზღებულობს, რაღაცა სხვადასხვა რაკურსით. უფრო იხვეწება. დიახ, ზუსტად ეს არის. განსაკუთრებულად მინდა უთხრა ეხა ეკას მადლობა, იმიტომ რომ წლევანდელი ფესტივალის ორგანიზების ძირითადი ტვირთი, ესე იგი, მანა იყო თავის თავზე და მანამდე ის ყურირებდა ვორქშოპების სეგმენტს და ყოველ წელს წლიდან წლამდე ეს ვორქშოპი უფრო და უფრო საინტერესო ხდება სხვადასხვა რაკურსით, ჰიპ-ჰოპის მოცეკვა, კლასიკური ცეკვის. წელს პირველად მოხდა, რომ ინკლუზიური მიმართულებით, ანუ ინკლუზიური განათლებით და ინტეგრაციოს ცეკვის სპეციალისტები ჩავრთეთ, იმიტომ რომ ეს ძალიან აქტუალური თემაა. საინტერესოა, როგორი შედეგი მიიღეთ? ჩვეულებრივ მოგახსენებთ ახლა წლევანდელი ვორქშოპი საინტერესო იყო კიდევ იმ მიმართულებით, რომ ეს არ იყო მხოლოდ ერთი სტუმარი მოწვეული მასტერკლასზე. აღნიშნავ, რომ აქ მუშაობდა ორი მიმართულება, ანუ პირველ დღეს 27-ში ჩვენ ყავდა მოწვეული ვორქშოპზე მასტერკლასზე. თბილისის გიორგი ალექსიძის სახელობის თანამედროვე თეატრის კამერული დასის ხელმძღვანელი მარიამ ალექსიძე
რომელმაც იმუშავა ჩვენ სტუდენტებთან, მოეწყო მისი შეხვედრა, ასე ვთქვათ და ჩაუტარა მასტერკლასი სტუდენტებს და მეორე დღეს ყავდა მოწვეული სწორედ აი ამ ინკლუზიური მიმართულებით სპეცქორეოგრაფები ქეთევან ზაზენაშვილი და ანი ღვინიაშვილი. უნდა აღვნიშნო, რომ ანი ღვინიაშვილი პარალელურად არის ჩვენი უნივერსიტეტის ასისტენტი და სულ რამდენიმე ხნის წინ, დაახლოებით 1 თვის წინ არა, გაბატონმა ქეთიმ წარმოადგინა ინკლუზიური დასის სპექტაკლი, არაჩვეულებრივი. მუშაობას რაც შეეხება, ამ სამუშაო ჯგუფში, რომელიც მიმდინარეობდა ქეთისთან და ანისთან ერთად, თემა იყო ესეთი ქორეოგრაფიული როლური თამაშები. და მოწვეული ყავდა არა მხოლოდ იმუშავეს არა მხოლოდ ჩვენმა სტუდენტებმა, არამედ თბილისის მასშტაბით სხვადასხვა სკოლის პედაგოგ ქორეოგრაფები ბრძანდებოდნენ აი ამ მასტერკლასზე და ჩვენ გვაქვს ჩანაწერებში, ვთქვათ, მათი შთაბეჭდილებები, რა დარჩათ აი ამ მასტერკლასის შემდეგ, ყველანაირად ძალიან საინტერესო მიმართულებით მოხდა ამ თემის. ჩართულობა ყოველთვის ძალიან საინტერესოა და ჩვენ ყოველთვის მივესალმებით. რასაკვირველია. ჩვენ გვაქვს კიდე სამომავლო იმედები და კი ბატონო, სამომავლოზე სანამ გადავალთ, ალბათ გარკვეულწილად ყოველთვის ფასდება ის, რაც ჩატარდა და შემდგომ იგეგმება სამომავლო, აი თქვენი შეფასებით, როგორ ჩაიარა წლევანდელ ფესტივალს, რამდენი კმაყოფილები ბრძანდებით და როგორ შეაფასებთ? დავიწყოთ თქვენი. საერთოდ შეფასება უნდა გააკეთოს მაყურებელმა ან ფესტივალში ჩართულმა მონაწილეებმა. ძირითადად ეს ფესტივალი არის ჩვენი უშუალოდ ქორეოგრაფიული მიმართულების სტუდენტებისთვის, ვინაიდან მათ მიეცეთ საშუალება, რომ სხვადასხვა რაკურსი, სხვადასხვა ასპექტით გამოავლინონ საკუთარი მონაცემები და რაღაც შეიძინონ ახალი უნარები. როგორც უკვე გითხარით, ეს არის კონფერენცია მათი სამეცნიერო მიმართულებით, თქვათ რაღაცა გაკეთებული თემები, ეს ერთი ვორქშოპები, ახალი კუთხით ცეკვის დანახვა და ეს ინკლუზიური მიმართულება განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პრობლემაა, როდესაც ისინი ამთავრებენ, თქვათ, უნივერსიტეტს და მერე მიდიან სამუშაოდ, იგივე სკოლის გარემო, რომელიმე ანსამბლის ან სტუდიის გარემოში მათ ხვდებათ ბავშვები, რომლებიც საჭიროებენ განსაკუთრებულ მიდგომებს, მათ უნდა გქონდეთ ამ მუშაობის გამოცდილება, უნარები. ეს მეორე სეგმენტი და ეს მესამე, რა თქმა უნდა, ეს უკვე საკონცერტო პროგრამა და ყველაზე მეტი შთაბეჭდილება ამ საკონცერტო პროგრამის მერია. ვინაიდან მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი სტუდენტები არიან ქართული ცეკვის დამქმნელი ქორეოგრაფიის სპეციალობის სტუდენტები, ანუ მათ აქვს თავისი სეგმენტი და თავისი მიმართულება, ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი საკონცერტო პროგრამა იყოს მრავალფეროვანი. იქ არის სამეჯლისო ცეკვა, თანამედროვე ცეკვა, იქ არის, ასე ვთქვათ, სტუმრები ყავდა და ძალიან საინტერესო თანამედროვე ნომერი წარმოგვიდგინეს. არა მხოლოდ ქართული ტრადიციული. არა მხოლოდ ტრადიციული კი და ზუსტად ეს არის, რომ უნივერსიტეტებთან ურთიერთობის დროს ჩვენი კარი ღია ყველანაირი ტიპის დასისთვის. არა მხოლოდ ქართული ცეკვის, არამედ სამედიცინო უნივერსიტეტიდან ჩვენი რაღაც მუდმივი პარტნიორია ანსამბლი ვეგა, რომელიც ძალიან საინტერესო სამედიცინო ცეკვის ნომრებს თანამედროვე ცეკვის და სამედიცინო ცეკვის ნომრებს წარმოგვიდგენს და განსაკუთრებული ყურადღება მინდა ეთქვათ თქვენი მივაქციო უშუალოდ სტუდენტურ ნამუშევრებს. ახლა ალბათ მაიკამ გითხრათ, რომ სასწავლო პროცესში სტუდენტები ქმნიან ქორეოგრაფიულ ნიმუშებს, რაღაცა თავისი კონკრეტული სასწავლო პროცესიდან გამომდინარე, მაგრამ იმდენად საინტერესო შედეგი იდება, ზუსტად ქართული ცეკვის ახლებურად დანახვა, განსაკუთრებული ყურადღებით, განსხვავებული ხედვით, რაც მნიშვნელოვანია ინოვაციური თვალსაზრისით, რომ აქაც შევიტანოთ რაღაცა სიახლე და იმ ნომრებში ყველაზე კარგად გამოჩნდა სტუდენტების მიერ შექმნილ ეწოდებში, ყველაზე კარგად გამოჩნდა დღევანდელი დღე, თანამედროვეობა და ჩვენი სტუდენტების თანამედროვე აზროვნება. აუცილებლად უნდა დავშეკითხვა, დასწრება თუ იყო, თუ ინტერესდებოდა სტუდენტები. ძალიან კარგია. და სად ჩატარდა ეს ფესტივალი? ყოველთვის ერთ იგივე ადგილას ტარდება თუ ადგილს იცვლით? ტარდება დასკვნითი კონცერტი, მაგრამ ფესტივალი ყოველთვის იხსნება ჩვენთან. ის პირველი სეგმენტი, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, კონფერენცია, გამოფენები, ვორქშოპები ტარდება თეატრალურ უნივერსიტეტში. რაც შეეხება კონცერტს, სცენის პრობლემა მქონდა აქამდე, როგორც აღნიშნეთ და ვცდილობდით, რომ გავსულიყავით, ან ჩვენთან ჩაგვეტარებინა ეზოში სტუდენტურ გარემოში მქონდა ესეთი შემთხვევები, მაგრამ სულ ვიყავით იმის მოლოდინში, რომ არ გაწვიმდეს დამაყურებელი რაღაც, მაგრამ წელს ნახეთ არაჩვეულებრივი სცენა გვაქვს უკვე და თეატრი და წელს გავაკეთეთ ჩვენთან. ორი წელი მქონდა ჯავახიშვილის უნივერსიტეტში გატარებით. ანუ დასკვნით საღამოს. თვითონ უნივერსიტეტები მოდიან თქვენთან
სურვილით რომ მოდით ჩვენთან მიიღეთ მონაწილეობა ჩვენ გაგითმობთ სცენას და თქვენ ხართ ხოლმე უფრო ხო რა ჩვენი ინიციატივით და მათი თანადგომით რა საკვირველია თანადგომას რაც შეეხება მინდა აღვნიშნო და უდიდეს მადლობა უთხრა თბილისის მერის კულტურის საქალაქო სამსახურს მათი თანადგომით და ჩვენი უნივერსიტეტის თანადგომით ჩატარდა ეს ორი შესანიშნავი დღე, რომელმაც სტუდენტები მართლა ძალიან გაახალისა და აღთოვანებულები იყვნენ. ბედნიერები, აი დღემდე უდიდესი მადლობებს მადლობა თქვენ რომ მათ ასეთი დღეები აჩუქეთ. პირიქით მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მადლობა გიხდით, ბუნებრივია გისურვებთ წარმატებებს, კიდევ უფრო განვითარებას ამ ფესტივალში ჩვენ ყოველ წელს ვადვართ იმას მიზღოთ, ვისაუბროთ. უსურვებთ სტუდენტებს ისე ესწავლოთ, რომ მე ეცეკვებოდეთ და კარგად ეცეკვებოდეთ. ნამდვილად 2 წუთი თუ გვაქვს გავაგრძელებთ ჩვენ თემატურ გამოფენებზე არ გვისაუბრია. გახსნის შემდეგ ყოველთვის გვაქვს ისეთი თემატური გამოფენა პრეზენტაციები და ალბათ უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ სწორედ აი ეს პრეზენტატორებიც იყვნენ ჩვენი კურსდამთავრებულები, ქორეოგრაფები. ერთი თემა გახდათ ეს იყო თანამედროვე სამოსის ტრადიციული აქსესუარები, რომლებიც თვითონ შექმნეს ჩვენმა კურსდამთავრებულებმა, ქორეოგრაფებმა სპეციალობით და ეს არის კომპანია დეკა, რომელიც ამზადებს აი არაჩვეულებრივ აქსესუარებს, ეს არის ყაბალახები ქართული ორნამენტებით, ტრადიციული, ეს არის ჟილეტები, რომელიც შეგვიძლია ვიხმართ თანამედროვე ცხოვრებაში. ქართული, დიახ, ამის გამოფენა მქონდა და მქონდა ასევე ჩვენი სტუდენტის, მეორე კურსის სტუდენტის პერსონალური მხატვრული ნამუშევრების გამოფენა გაბრიელა ხვედელის და ჩვენთვის აი და მართლა დავთ აი ორმაგაც ასეამო იყო რომ ეს ყველაფერი აი ესე სხვადასხვა ხელოვნების სხვადასხვა მიმართულებით იშლება. წარმატებებს გისურვებთ უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ კი შეგახსენებთ რომ ესე იგი თეატრალურ უნივერსიტეტში გამართულ ქორეოგრაფიულ ფორუმ ფესტივალ ტეპსიქორის შესახებ ჩვენი სტუმრები გახდნენ ქალბატონები ეკატერინე გელიაშვილი და ქალბატონი ანანო სამსონაძე. დიდი მადლობა. თემატური გადასვლა იქნება ჩვენ სიუჟეტზე. არა, ხალხური სიმღერისა და ცეკვის ქართულ ოსური ანსამბლი ნართები მარნეულს ესტუმრა, სადაც კულტურის სახლში კონცერტი გამართეს. ამ ღონისძიებას ესწრებოდა ჩვენი ჟურნალისტი ლიკა მაჩხანელის და ჩვენ შეგვიძლია ერთად ვნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ხალხური სიმღერისა და ცეკვის ქართულ ოსური ანსამბლი ნართები მარნეულს ესტუმრა. ანსამბლის წევრები მარნეულის კულტურის ცენტრში მაყურებლის წინაშე ხალხური სიმღერებითა და საცეკვაო ნომრებით წარსდგნენ. კონცერტი საქველმოქმედო ხასიათის იყო. ღონისძიებას მარნეულისა და ჰუჯაბის ეპისკოპოსი გიორგი, სასულიერო პირები და მარნეულის მოსახლეობა ესწრებოდა. კონცერტიდან შემოსული თანხა მარნეულისა და ჰუჯაბის ეპარქიის ეკლესია-მონასტრების რესტავრაციას მოხმარდება. საღამოს დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა ანსამბლს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი საჩუქრად გადასცა. დღეს ჩვენს ეპარქიაში ჩამოსული იყო ანსამბლი ნართები, მისი ქორეოგრაფიული ხელმძღვანელობა, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი ჩვენი მარნეულისა და ჰუჯაბის ეპარქიის ეკლესია-მონასტრების ხარდაჭერისათვის გაემართათ საქველმოქმედო კონცერტი. ეს არის ფრიად მისასალმებელი, სასიხარულო, მე მადლობას მოახსენებ მის ხელმძღვანელობას. მინდა დავულოცო ჩვენი მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა, კულტურის სახლის ხარდაჭერითაც ხდებოდა ეს ყველაფერი. და თითოეული ის ადამიანი, ვინც მიიღო ამ საქველმოქმედო ღონისძიებაში მონაწილეობა. აქ წარმოდგენილი იყვნენ ჩვენი მოსახლეობის როგორც ქრისტიანული ნაწილი ქართველების, ასევე აზერბაიჯანელები, რაც აღსანიშნავია და მე მინდა დავულოცო თითოეული მათგანი. ჩვენවත් ქართული ოსური სიმღერის და ცეკვის ანსამბლი ნართები, ეს ანსამბლი ჩამოყალიბდა 10 წლის უკან, აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას საქველმოქმედო კონცერტებში, ვიყოფებით ქალაქ მარნეულში, მეუფე გიორგის ლოცვა კურთხევით, სადაც ვატარებთ საქველმოქმედო კონცერტს და შემოსული თანხა მოხმარდება ტაძრების რესტავრაციას. დღეს ჩვენ ვატარებთ საქველმოქმედო კონცერტს მარნეულში, რომელიც არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენს მარნეულ ხალხს და ჩვენს მაყურებელს ვესწრებით, რომ მაქსიმალურად მივანიჭოთ სიამონება და ჩვენი ქართული ცეკვა და კულტურა გავაცნოთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდა ჩვენი მომდევნო სტუმარი ბატონი გიორგი მაღრაძე, თამბაქის კონტროლის ალიანსის წარმომადგენელი. თამბაქო ქვია, მაგრამ. თამბაქო არ თქვი?
დიდი მადლობა. ესე იგი დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მაიზე ხო გიждდებოდა ძალიან გამეხარდა 1 მაისი, მაგრამ წელს რომ 1 მაისი გამეხარდა, ამდენი წელი ესე არ გამხარებია. მე ახლა ვიცი რომ ალბათ წეველები ძალიან გაღიზიანდებიან და შეიძლება ვაწყენო ყველა დიდი ბოდიში, მაგრამ გადასარევი და ბედნიერი ვარ. დადგა ეს სანატრელი დღე, რასაც ველოდით. შევიდა რომ დავუშვათ არამწეველები დაისვენებინ და აყროლებული სიგარეტის კვამლი და მოხშივარი შემთხვევით აღარ იქნებიან. მოდით დავიწყოთ პირდაპირ, ესე იგი, განმარტოთ რა კანონი შევიდა ძალაში და როგორ იქნება რეგულაცია. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. როგორც უკვე აღნიშნეთ, 1 მაისიდან, ანუ დღეიდან ძალაში შევიდა თამბაქოს კონტროლის ახალი კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც ყველა დახურულ სივრცეში იგრძალება თამბაქოს მოხმარება, ანუ საზოგადოებრივი თავშეყრის დახურულ სივრცეებში, აქ არ იგულისხმება ადამიანის საკუთარი სახლი, პირადი საკუთრება, რაც არის, ხოლო დანარჩენი, რაც უკვე საზოგადოებრივი მიზნებისთვის გამოიყენება, იქნება ეს საჯარო დაწესებულებები, სასწავლო დაწესებულებები, სამედიცინო, სამასპინძლო ბიზნესი, კაფე-ბარები და რესტორნები და ასე შემდეგ, ყველგან აკრძალული არის თამბაქოს მოხმარება შენობის შიგნით. ახლა აქედან ახალი არის მხოლოდ ნაწილი, მაგალითად სასწავლო და სამედიცინო დაწესებულებებში აქამდეც აკრძალული იყო თამბაქოს მოხმარება, უბრალოდ მათ ნაწილში დაემატა ის, რომ ტერიტორიაზეც იკრძალება უკვე, ანუ სკოლის ეზოში, საავადმყოფოს ეზოშიც უკვე აკრძალული არის თამბაქოს მოხმარება. ხოლო სხვა დაწესებულებებში, მაგალითად საჯარო დაწესებულებაში არსებობდა ნაწილობრივი შეზღუდვის რეჟიმი, იყო გამოყოფილი მოსაწევი ადგილები, მაგრამ არ იცვლებოდა ეს. დღეიდან საჯარო დაწესებულებებში მთლიანად აკრძალული იქნება, რა თქმა უნდა, შენობის გარეთ შეუძლიათ თავისუფლად მოიხმარონ. როგორ იქნება მაგალითად კვების ობიექტებში, რესტორნებში, კვების ობიექტებზე ვაპირებდი ახლა ზუსტად, კვების ობიექტებში შიგნით, შენობის შიგნით მთლიანად არის აკრძალული თამბაქოს მოხმარება, ელექტრონული სიგარეტის მოხმარებაც და ჩილიმის მოხმარებაც, ანუ რახან ვამბობთ მოწევა აკრძალულია, აქ საზოგადოება მინდა კარგად გაიგოს, რომ იგულისხმება როგორც ჩვეულებრივი თამბაქო, ისე ელექტრონული სიგარეტი და ჩილიმი. დიახ, აკრძალულია მთლიანად შენობის შიგნით თამბაქოს მოხმარება. თუ კაფეს ან რესტორანს აქვს რაიმე ნაწილი, მაგალითად ვერანდა, აივანი, ღია ტერასები. ან ღია ტერასა, ან ქუჩაში უდგას ნაწილი მაგიდების, რომელიც არ არის შემოსაზღვრული რაიმე კედლებით ან გასაწევი ტიხრებით და ასე შემდეგ, იქ მოწევა ნებადართული არის. ასეთი ჩანაწერია კანონში. შენობაში იგულისხმება ის, რომელსაც აქვს იატაკი, ჭერი და კედლების 50%-ზე მეტი. ანუ ახლა აქედან უკვე მარტივია გასაგებია უკვე იმისთვის, ყველასთვის, რომ თუ აივანი არის და მაგრამ შემოსაზღვრულია, იქაც ვერ შეიძლება მოწევა. ერთი კითხვა უნდა დავსვა გუშინ, ესე იგი, ბევრ ჯელობდით ამ საკითხზე და ვისარგებლე შემთხვევით და ეს ძალიან გვაწუხებს მე პირადად. მენაკლებად, მაგრამ ჩემი პროფესიის ხელს. სცენაზე, თეატრში თუ დაუშვათ არის სპექტაკლი, სადაც ეწევა მსახიობი. რა ხდება? იგრძელება? ამასთან დაკავშირებით უკვე უნდა შემუშავდეს გარკვეული ნორმები. წესით თეატრში თამბაქოს მოხმარება აკრძალულია, რა თქმა უნდა, ახლა არის სიტუაციები, როდესაც ეს არის ჩანაფიქრი გარკვეული. კი, მე გულისხმობ სპექტაკლის დროს და არა დაუშვათ მაყურებელმა რეპეტიცია, რომელიც დარეგულირდება ასევე, იქ შესაძლოა არ იყოს აუცილებელი, რომ მაინც და მაინც აინთოს ეს სიგარეტი ან რაღაც სხვა. კინოზე ვერავარ თუ არა ეს. ანუ ეს საკითხი დღეს შევიდა კანონი ძალაში. და დღეს აღმოსავლეთ სპექტაკლის საერთოდ მოწევა სცენაზე ადამიანს რა ხდება ჯარიმდება თეატრი? თეატრი ახლა დღესვე შეიძლება არ დაჯარიმდეს, მაგრამ ზოგადად უკვე შემუშავდება გარკვეული ნორმები. თვითონ თეატრმა უნდა როგორ არის იცით, აი ამ დაწესებულებებშიც სადაც აიკრძალა თამბაქოს მოხმარება, ესე არ არის რომ ყველას მაინც და მაინც დღესვე დაადგებია თავზე და დააჯერებია. თვითონ ადმინისტრაცია ხდება პასუხისმგებელი თამბაქოს კონტროლის კანონის აღსრულებაზე. რატო ვერ მუშაობდა აქამდე? აქამდეც იყო მაგალითად კაფე-ბარებში და რესტორნებში ნახევარი სივრცე უნდა ყოფილიყო თავისუფალი, ნახევარი არა, საჯაროებიც ვახსენე, ხო? მაგრამ რატო არ სრულდებოდა? იმიტომ რომ ადმინისტრირების ნაწილი იყო ძალიან მოუწესრიგებელი და ისეთი ნორმები იყო, რომელიც შეუძლებელი იყო შესრულებულიყო. დღეს თვითონ ადმინისტრაცია ხდება პასუხისმგებელი იმაზე, რომ თამბაქოს მოხმარება არ მოხდეს. ახლა და შესაბამისად, თუ ვინმე არღვევს, პირველ რიგში ადმინისტრაცია იღებს ზომებს, რომ ამან არ დაარღვევს. არ დაემორჩილა დაწესებულების ადმინისტრაცია. არ დაემორჩილა. თუ არ დაემორჩილა, ამის შემდეგ უკვე გამოიძახებს კანონის დამღვრევი. აი ეს მინდოდა ზუსტად მეკითხა. დაუშვათ მოხდით ადგილას, სადაც ადამიანი ეწევა და ჩვენ არ გვინდა მის
გარემოცვაში ყოფნა, რას ვაკეთებ? აი მე მოქალაქე რას ვაკეთებ? მოდი დიახ, კონკრეტული მაგალითი დავუშვათ, კაფეში შევედით, ხვალ ამ დღეს და უკვე ხედავთ რომ ვიღაც ეწევა. პირველ რიგში ჩვენ ვაფრთხილებთ ადმინისტრაციას, მენეჯერს და მიმტანს ვეუბნებით რომ უკვე მოწევა აკრძალულია თქვენთვის და გთხოვთ აღკვეთოთ ეს ფაქტი. თუ არ აღკვეთა ეს ფაქტი, უკვე ჩვენც გვაქვს უფლება რომ დაურეკოთ 112-ს, უფლება არა მარტო ვალდებულება გვაქვს, ჩვენი მოქალაქეობრივი ვალია, რომ ამის შესახებ უკვე ვაცნობოთ სათანადო ორგანოებს და უკვე ისინი მოახდენენ სათანადო რეაგირებას. თქვენ თავიდან საკმაოდ საინტერესო შესავალი გააკეთეთ და მართლაც დიდი დღე არის, მართლაც იწყება ახალი თითქოს ახალი ერა იწყება თითქოს, იმიტომ რომ სუფთა ჰაერი, მაგრამ მე მინდა ერთი კარგად გაუსვა ხაზი, რომ არანაირი წყენის საფუძველი მწეველებს ამაში არ უნდა ქონდეთ წესით. ეს მათზე ზრუნვაც არის პირველ რიგში, იმიტომ რომ მათთვისაც კიდე გაცილებით უფრო ცუდი და მავნი არის იმ დახურულ შენობებში მოწევა და იმ კვამლის სუნთქვა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის მათი არჩევანი, ისინი ეწევიან, უნდათ მოწევა, მაგრამ ეს კანონი რატომ არის კიდევ კარგი? იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოების თითოეულ წევრს გვიბიძგებს იქეთ რომ ვიყოთ უფრო მეტად ლოიალურები, უფრო მეტად მოსიყვარულეები და პატივი ვცეთ ერთმანეთს, ერთმანეთის მიმართ ვიყოთ მეტად მზრუნველები. ზუსტად ეს არის მოვდიოდი გაბუღული ნასუნთქი დაყროლებული სიგარეტი და აფსიამონებდა. ანუ ნუ შევხედავთ ამ კანონს ისე თითქოს ეს გვიწესებს რაღაც აკრძალებს. ეს კანონი არის პირიქით, რომელიც გვიბიძგებს ვიყოთ კარგები, ერთმანეთისადმი პატივისცემის და სიყვარულის გრძნობით აღსავსენი და ერთმანეთს ესე იგი ნუღა შეუქმნით ისეთ გარემოს, რომ იყონ ცუდ ბატონო გიორგი, როგორ აპირებთ გაკონტროლებას? გაკონტროლებას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, კანონს ყავს თავისი აღმასრულებლები, განსაზღვრულია მაკონტროლებელი ორგანოები, რა თქმა უნდა, აქ გარკვეული ნაწილი კონტროლისა არის შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეროგატივა, გარკვეული ნაწილი კონტროლისა არის ფინანსთა სამინისტროს პრეროგატივა, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს თავისი უფლება-მოვალეობის სფეროებში არის ჩართული. და როგორც აღნიშნეთ, თვითონ დაწესებულებები. გარდა ამისა, იქნება საკმაოდ ინტენსიური მონიტორინგი, რომელიც იწყება უკვე და ჩვენი ორგანიზაცია იქნება ჩართული ამაში და სხვა ბევრი ცენტრი, მაგალითად დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ყველა რაიონული წარმომადგენლობა უკვე მობილიზებულია და ისინი იქნებიან ჩართული ამ მასშტაბურ მონიტორინგში და ქვეყნის მასშტაბით ფაქტიურად მთელი ახლა ამ წლის განმავლობაში, მაისიდან რომ დავიწყებთ დეკემბრის ჩათვლით, ძალიან ინტენსიურად მოხდება ობიექტების მონიტორინგი. ეს არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ შევალთ იქ და მაინც კი არა და საერთოდაც არ დავაჯარიმებთ. პირიქით, ეს იქნება საკონსულტაციო შესვლები, საინფორმაციო შესვლები. არა, ეს დაფიქსირდება და შემდეგ გადაეცემა, ანუ აქეთ მივდივარ ახლა. ჩვენ ეს არ არის, რომ მაგალითად ყველას ვერ ექნება დაჯარიმების ფუნქცია და არც არის ეს ნორმალური სახელმწიფო ბერგეთი, ხო? ჩვენ უბრალოდ სიტუაციის აღწერის მიზნით გავანახორციელებთ ამ მონიტორინგს, რომელიც დაფიქსირდება მონაცემთა ბაზაში, შესაბამის მონაცემთა ბაზაში და ის ყოველთვიურად მიეწოდება ხოლმე სათანადო სტრუქტურებს, ანუ ჯანდაცვის სამინისტროს, ფინანსთა სამინისტროს და შინაგან საქმეთა სამინისტროს. ფინანსთას ეხება მაღაზიების ნაწილი. თქვენ ახსენეთ ჩილიმის მოწევა, არსებობს ჩილიმბარები, სიგარბარები, ამ შემთხვევაში როგორია ეს კონტროლი? მათ ალბათ ექნებათ მაინც იმის შესაძლებლობა, რომ თავით დახურულ სივრცეში სიგარბარებში, ანუ კანონით სიგარბარებში დარჩა და ნებადართულია მოწევა. უბრალოდ ეს გახდა ლიცენზია, უნდა სპეციალური ლიცენზია უნდა აიღოს ამასთან დაკავშირებით, ხოლო ჩილიმბარები და საერთოდ ზოგადად ყველანაირი ბარი ექცევა ერთი და იგივე კანონის ქვეშ. შესაბამისად, რაც აქვს ნაწილი შენობის შიგნით, იქ ჩილიმი არ იქნება ნებადართული, რაც აქვს შენობის გარეთ ნაწილი, იქ ჩილიმი იქნება. გიორგი, ჩაერთ რა მოხდება ამის მერე? კაფეების უმეტესობას დაეწერება სიგარბარი დღეიდან. ვერ დაეწერება, ეს სპეციალური ლიცენზია უნდა აიღონ, რომელიც საკმაოდ პროცედურაა და გასაგებია ლიცენზიის აღება თან ხარ. დარღვევის შემთხვევაში თორე გაფრთხილა და მე დაარღვია რა, კანონით აი რა ადმინისტრაციული ჯარიმა რა ეხება, როგორ ხდება? დიდი ჯარიმდება. პიროვნება თუ ჯარიმდება, პიროვნება არღვევს და უშუალოდ არ ემორჩილება, მაშინ მასზე არის 50 ლარი პირველ ჯერზე, ხოლო 100 ლარი მეორე შემთხვევაზე უკვე და ყოველი შემდგომი
მოწევა არის 100 ლარი. ორგანიზაცია თუ არ ღვევს და არ იცავს ნორმებს, მაშინ 500 ლარია პირველ ჯერზე და 1000 ლარი გამეორებაზე შესაბამისად და ყოველი მეორე ღერი არის უკვე 1000. მარტო ჯარიმებზეა საუბარი თუ რამე სხვა კანონი, იმიტომ რომ ეხლა მე მაგალითად ესეთი აზრი მეჩნდება, რომ არის ძალიან ბევრი სოლიდური კაფე ან რესტორანი, რომელსაც თვეში 1000 და 2000 ლარი არაფერი არ ის შეიძლება 1 საათში. თვეში არა ერთ კონკრეტულ ღერზე. ღერზე 1000 ლარი, მომდევნო ღერზე კიდე 1000 ლარი. პირდაპირ მოვისმინე მე ესეთი რამ, ერთ-ერთ მე პატრონები საუბრობდნენ. მათი არჩევანია, ნახოთ. და თქვენ ესეთი რაღაცა, მე მიიღეთ გადავიხადო ჯარიმები და მოვაწევინო ხალხს, იმიტომ რომ არ დაგვარდა კლიენტს. შესაძლოა ისინი ფიქრობენ, რომ ჯარიმა არის ისეთი, რომ მაგალითად მე გადავიხდი ამ 500 ლარს და ამის შემდეგ უკვე ნება მერთვება ისა კანონით განსაზღვრულია, რომ მიუხედავად იმისა, იხდის თუ არა, ანუ ჯარიმის გადახდა არ ათავისუფლებს მას ვალდებულების შესრულებისაგან. ანუ ჯარიმა გადაიხადა, მაგრამ უნდა აღკვეთოს, არ აღკვეთა კიდე უნდა გადაიხადოს ჯარიმა. ერთ საკითხი, სკვერებში თუ იგზალება მოწევა? ღია სივრცეებში მოწევა ნებადართული არის. ყველას შეუძლია თავისუფლად მოწევოს ღია სივრცეებში. უბრალოდ ბავშვთა გასართობ ადგილებში და სკვერებში, სადაც ბავშვებს უწევთ თავმოყრა. ვაკის პარკშიც ახლა არის ნაწილები, სადაც არის ბავშვთა საქანელები და ესეთი სასრიალოები და გასართობი ნაწილი. იქ რა თქმა უნდა არ შეიძლება მოწევა. ახლა უბრალოდ რომ საკმაოდ დიდი ტერიტორიაა და იქ სეირნობს ადამიანი, იქ ამ ეტაპზე ნებადართული არის მოწევა. ეს არის პირველი ნაბიჯი, როგორც ვიცით. იმიტომ რომ აი მაგალითად 1 სექტემბრიდან უკვე აიგრძელება მაღაზიებში ესეთ გამოსაჩენ ადგილას ეს თამბაქოს დადება და მე უფრო მოსდევს უფრო ესეთი მკაცრი ნაბიჯები. რეკლამა დღეიდანაც იგრძელება. მე დღესაც რომ მოვდიოდი თქვენთან სტუდიაში, ვაკვირდებოდი და უკვე ფაქტობრივად აი გუშინ წინ იყო ჯერ კიდე თამბაქოს ბილბორდები, დღეს ახლა რასაც დავაკვირდი, უბრალოდ ამ ტერიტორიაზე ჯერ არ ჩანდა, ხო? იმიტომ რომ მოხდა ინფორმირება და მერიის სამსახურებიც არიან ამაში შეფუთვაც იცვლება, ხო? შეფუთვა იცვლება, მაგრამ ესენი ცოტა მოგვიანებით. რა თქმა უნდა, ჩვენთანაც შემოვა ეს შეფუთვები, ცოტა მოგვიანებით, ანუ პიქტოგრამები, ნახატები იქნება დახატული, სპეციალურად უკვე დამტკიცებული არის ეს ნახატები, რომლებიც იქნება დატანილი თამბაქოს კოლოფზე. ეს ყველაფერი რატომ კეთდება? იმისათვის, რომ მოსახლეობამ უფრო მეტად იგრძნოს ის საფრთხეები. კი, ვიცით, ყველამ ვიცით, ხო? წერია კიდევაც ყველგან და ის, მაგრამ მიეჩვია უკვე ამ ყველაფერს თვალი და ჩვენი გონება, რომ თამბაქო კლავს, მე რა და მაინც ვეწევით. ახლა კიდევ უფრო რომ მეტად მიიღონ ინფორმაცია, ეს არის ძალიან კარგი საშუალება, რომ პიქტოგრამებით რეალურად შეხედოს და ძალიან ჩვენ თუ გადავავლებთ ჩვენს საახლობლოს თვალს, ძალიან ბევრ ადამიანს მართლა აწუხებს ის დაავადებები, რომელიც იქ არის აღნიშნული, ხო? ეს ხო რეალობა არის, ამიტომაც ამის აღნიშვნა და ხაზგასმა კიდევ უფრო დააფიქრებს ჩვენს ერთ საკითხი, ძალიან ბევრი სპეციალური ჯიხურია, ან პატარა რაღაცა ასე ვთქვათ. ფანჯარა, სადაც იყიდება სიგარეტი, მანქანით მიაჩერებ, ყიდულობ იღებ. ეს ყველაფერი აიგზალება თუ დარჩება? დრაივ ტობაკო იგრძალება, რა თქმა უნდა, ჯიხურის აღებას არავინ არ მოითხოვს მათგან, უბრალოდ ქუჩის მხარეს ფანჯრები უნდა დაიხუროს. და იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს არ იყო გამართლებული თვითონ მოძრაობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ქმნიდა საგზაო უსაფრთხოების წესების დარღვევა იყო, ხო და შესაბამისად, ნუ თუ უნდა აიღოს და გადადგას სხვაგან ესეც მისი საქმეა, მაგრამ თუ დატოვებს ქუჩის მხრიდან ფანჯარა დაიკეტება, ჩვეულებრივად ადამიანი როგორც მაღაზიაში გააჩერებს გადავა. ბატონო გიორგი, საინტერესოა სადარბაზოების თემა, იმიტომ რომ ცოტა გაურკვეველია რა სადარბაზოებსა და საერთო მოხმარების სივრცეებშიც იგრძალება იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის ხოლმე, როდესაც აი სკოლის მოსწავლეები მე რო სახლიდან გამოდივარ, სკოლის მოსწავლეებით არის სავსე პირველი სართული და ჩუმად ეწევია. რა თქმა უნდა, იგრძალება თამბაქოს მოხმარება. ახლა რა არის ესეთ აქ ეს მე მგონი წესით არც უნდა იყოს ესეთი აი ლიფტში მაგალითად რო არ უნდა მოწიოს ადამიანმა, ხო? შეგნების ამბავია და ისეთ ადგილებში, სადაც თავს იყრის საზოგადოება, იქ არ უნდა მოწიო, ხო? წესით, მაგრამ კარგი კითხვა გამიჩინა ახლა რუსუდანმა. ვეწევით, ამიტომაც იქნა მიღებული კანონი ცოტა ხანი რომ მოგვეხმაროს, რომ გავიხსენოთ ის იყო, გვაქვს ეს კულტურა, ჩვენ უბრალოდ რაღაცა თუ მივივიწყეთ და ნუ მოვწევთ. ერთი შეკითხვა, ახლა გამიჩნდა რუსუდანმა და არ მიფიქრეთ ამ წუთი. არასრულწლოვანი თუ ეწევა რა შვებით? ამის კონტროლი საკმაოდ რთულია, სადღაც ვიღაცა დამალულად ბავშვი ეწევა, ეს რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ ეს კანონი აწესებს ზუსტად იმ ნორმებს, რომელიც ჩვენ შესაძლებლობას მოგცემს ხელმისაწვდომობა შეუზღუდოთ არასრულწლოვანებს თამბაქოზე. მაგალითად, იგივე მაღაზიების კონტროლი, ანუ რაც ფინანსთა სამინისტროს ნაწილია, სადაც ისედაც აკრძალულია არასრულწლოვანზე მიყიდვა, მაგრამ კონტროლი ვერ ხორცოდიებოდა დღემდე და ახლა უფრო მეტად გამკაცრდება ეს სიტუაცია.
მეორე ნაწილი კიდე ღერებით გაყიდვა, რომ არ გაიყიდოს ღერებით. იყო გარკვეული ხარვეზები და ხარვეზები, იმედია რომ გააძლიერდება და ეს უკვე შეუზღუდავს არასრულწლოვანს ხელმისაწვდომს. სოფლიო შეთანხმდა, რომ ეს თამბაქო არის ლეგალური ნარკოტიკი და მე პირადად მივესალმები და ალბათ მთელი ქვეყანა რომ ეს დაიწყო. ჩვენ საზოგადოებაში ცნობიერება ამოყალიბდა და შინაგან კულტურაში ამოყალიბდა და იმედი გაგებით მოიკიდება საზოგადოებამ თავად მიზანს რის გამოც ეს რეგულაციები დაწესდა და უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. მე ძალიან მიხარია დღევანდელი დღე მოგალითად. მეც ძალიან მიხარია. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს კი არა და ჩვენი სტუმარი გახდათ. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ გიორგი მაღრაძე, თამბაქოს კონტროლის ალიანსის წარმომადგენელი. ესე გაგიხარდა თამბაქოს ამოღება, რომ ესე იგი აღელდეს. ხო, ბედნიერებისგან ვეღარ ვსაუბრობ. ასეთ იყო 1 მაისის დილის განთიადი. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ჯანსაღი ჰაერის სულ თქვა დავიწყოთ დღეიდან. ჯანმრთელ ცხოვრებას გისურვებთ თამბაქოს გარეშე. თამბაქოს გარეშე. ასევე თამბაქოს გარეშე გელოდებით ტელეეკრანებთან. ახონდის. ხვალამდე.